მშვიდობის გემოვანი ჩავიდა ნიუ-იორკში. ეს არის ხრაშუნა ხილი, რომელიც ბრუკლინის ერთ-ერთ სუპერმარკეტში იყიდება. ქართული ხილის, კივის, ვაშლის, ატმის, გარგარის, მანდარინის, ფოთოხლის, ლიმნის, ჟოლოს, მოცვის, მაწყვის, ნესვის, ფლიავის და არა მხოლოდ ამ ხილის, მოკლედ უამრავი სხვა ყემლის ჩირმა ნიუ-იორკში მოხვედრამდე, როგორც კომპანია გემოვანის ხარისხის მართვის მენეჯერი ამბობს, ძალიან გრძელი და ვრცელი გზაც გაიარა. ედუარდ ფარცვანიამ თავდაპირველად შტატებში ნიმუშები გააგზავნა და მოწონების შემდეგ მისი სწორედ რეალიზაცია იქვე დაიწყო. იყიდება სხვათა შორის როგორც შერეული, ასევე ერთი სახის ხილისგან დამზადებული ჩირით, დასავლეთ საქართველოში გაშენებული გემოვანის პლანტაციებიდან ხილის ჩირი შტატებში ჯერ მხოლოდ ერთ სუპერმარკეტშია შეტანილი. ხარისხის მართვის მენეჯერი კი ამბობს, რომ დაგეგმილია მოლაპარაკებები სხვა ობიექტებთანაც. გემოვანი 2011 წელს დაარსებული კომპანია, რომელიც 111 ჰექტარის მქონე საერთო ფართობის მიწის დაკვეთს ფლობს, სადაც გაშენებულია ჩაისა და ხილის პლანტაციები, კივის ბაღები, ხილისა და ბოწნეულის გადამამუშავებელი საწარმო. ასეთი ამბავია მოკლედ. გემოვანი ნიუ-იორკშია, ჰილტონი კი თბილისში, კოსტავას ქუჩაზე. ძალიან მაგარ ადგილას. სასტუმრო ჰილტონს კომპანია გრანატი აშენებს და პროექტში 45 მილიონი ევრომდე ინვესტიცია ხორციელდება. ჰილტონ თბილისის მთავარი კონტრაქტორი, დეველოპერი კომპანია სამშენებლო პროცესს და მენეჯმენტს კომპანია BHP გაუწევს ზედამხედველობას. კონტრაქტი კორპორაცია ჰილტონსა და კომპანია გრანატ შორის გასულ წელს გაფორმდა. კოსტავას ქუჩაზე სასტუმროს განვითარების ვალდებულება კომპანიამ მთავრობასთან გაფორმებული ხელშეკრულებით ჯერ კიდევ 2015 წელს აიღო. სასტუმროს პროექტი გრანატმა ჯორჯიან პროფერტისგან გამოისყიდა. მთავრობის განკარგულებით სამშენებლო სამუშაოები ხელშეკრულების გაფორმებიდან 13 თვეში უნდა დაწყებულიყო. მე მინდა მეტი იცოდეთ კომპანიის შესახებ, რომელიც აშენებს ამ უნიკალურ ადგილას მართლაც და უნიკალური შენობის რეკონსტრუქციას ახდენს, სადაც სასტუმრო ჰილტონი განთავსდება. ეს არის კომპანია გრანატი, რომელიც არის დაფუძნებული 2014 წელს. საჯარო რეესტრის მონაცემების მიხედვით კი კომპანიის დირექტორი შომურად ილიასოვია. კომპანიის წილის მფლობელებით სწორედ შომურად ილიასოვია. იგი უზბეკეთის მოქალაქეა 50%, 25% ეკუთვნის მერაბ ჩიხრაძეს და ასევე 25%-ის მფლობელია კომპანია GSA. და კომპანია GSA ინვესტმენტის დირექტორი კი ირაკლი ზამბახიძეა, ხოლო 100%-იანი წილის მფლობელი კი გახლავთ დიმიტრი აბდუშელიშვილი. მოკლედ, მეტი ინვესტიცია საქართველოს, მეტი ესეთი ცნობილი ბრენდი დედაქალაქში, მეტი გულანთებული ქართველები თუ ინვესტორები, რომლებიც მზად არიან დააბანდონ, რათა შეიძლება მეტი მოგება ნახონ. მეწუნეთ ამითი ქვეყანა გაცილებით დიდ მოგებას ნახულობს. სასტუმროების თემას გავაგრძელებ ამ ბლოკში. გასულ წელს საქართველოში 60 სასტუმროს მშენებლობა დასრულდა. საერთო ფართობით 166,330 კვადრატული მეტრი. რეგიონების მიხედვით ყველაზე მეტი სასტუმროს მშენებლობა აჭარაში დასრულდა და მათმა რაოდენობა 21-ში ადგინა. სტატისტიკის სამსახურის მიერ Forbes-ისთვის მიწოდებული დეკლარირებული მონაცემების თანახმად თბილისში გასულ წელს 13 სასტუმროს მშენებლობა დასრულდა, გურიაში 11, სამეგრელო ზემოსვანეთში 1, ხოლო იმერეთში 6. კახეთში 3 სასტუმროს მშენებლობა დასრულდა, ხოლო მცხეთ-მთიანეთში კი 1. აი 2017 წლის განმავლობაში კი ჯამში სასტუმროს მშენებლობაზე 311 ნებართვა არის გაცემული. მათგან ყველაზე მეტი 127 დედაქალაქში, 102 სასტუმროს მშენებლობაზე ნებართვა გაიცა აჭარაში, ხოლო იმერეთში 28 სასტუმროს მშენებლობაზე არის ნებართვა გაცემული. აი 2018 წელს რაც შეეხება საქართველოში 20-ზე მეტი ბრენდული სასტუმროს გახსნა არის დაგეგმილი. ჯამში 2018-19 წლებში საქართველოში 204 სასტუმროს მშენებლობა უნდა დასრულდეს. რის შედეგადაც ქვეყანას 25,000-ზე მეტი დამატებითი საწოლი ადგილი შეემატება.
მათ შორის უნდა დამთავრდეს Hilton Garden Inn-ის მშენებლობა ჭავჭავაძის ქუჩაზეც. 2018 წელს უნდა დასრულდეს ასევე ჭანტურიას ქუჩაზე Redison Park-ის მშენებლობა, კიდევ ერთი ბრენდული სასტუმრო, რომელიც თბილისში ემატება ვიქსოს თბილისია, რომელიც City MLLC აშენებს 2018 წელს ასევე Moxie by Marriott გაიხსნება ზარბიუკენის ქუჩაზე, ასევე 2018 წელს უნდა დასრულდეს Redison Blue Telegraph-ის მშენებლობა, ამასაც Silk Road გრუპი აკურციელებს. რამდენიმე სასტუმროს მშენებლობის დასრულებას გეგმავს საქართველოს თანაინვესტირების ფონდი, მათ შორის არის Marriott Autograph Collection-ის სასტუმრო თავისუფლების მოედანზე, რომელიც 220 ნომრიანი იქნება. Marriott Autograph Collection Soul-ში, რომელიც 187 ოთახს აერთიანებს და Tabori Ridge Recreation and Golf Resort, რომელიც 100 ნომერს აერთიანებს. 2018 წელს ასევე იგეგმება თბილისში ფაღავას ქუჩაზე Holiday Inn Express-ის მშენებლობის დასრულებაც. მას შეპესენეო აშენებს, სასტუმროში 121 ოთახია განთავსებული, 4 ბრენდული სასტუმროს მშენებლობა დასრულდება ბათუმში. კერძოდ მომავალ წელს დასრულდება ლემერედიანის ბრენდის სასტუმროს მშენებლობა, მას რედკო აშენებს, სასტუმროში 110 ოთახი და 230 საწოლი განთავსდება. 300 ოთახს გააერთიანებს სასტუმრო Pullman Hotels and Resort ბათუმში, რომელსაც Dar Buildings-ი აშენებს. მოკლედ, ამ წარმომადგენლობით ჩამონათვალთან ერთად მე მაინც მინდა რომ გალტენ-ტაგარტის ტურიზმის ყოველთვიური შარშემბელი მიმოხილვიდან გადავხედოთ და აღმოვაჩენ ძალიან საინტერესოს რომ 27 საერთაშორისო ბრენდული სასტუმროდან რომელიც 2016-18 წლებში დაგეგმილი პროექტების სიაში იყო რეალურად მხოლოდ 4 დასრულდა და 3 პროექტი კი ასევე არის გაუქმებული. გალტენ-ტაგარტის მიმოხილვაში აღნიშნულია რომ დარჩენილი 20 პროექტიდან დაგეგმილ ვადებში მხოლოდ 4-ის დასრულება იყო მოსალოდნელი. დაგვიანებული პროექტები შემდეგნაირად ნაწილდება 13-დან 10 თბილისში, 4-დან 3 ბათუმში და 3-ვე სხვა პროექტი კი სხვა რეგიონებში შესაბამისად. პროექტების გადადება ძირითადად დაკავშირებული ინვესტორების მხრიდან იყო რეგიონალურ არასტაბილურობასთან, რომელსაც თან დაერთო ვალუტის კურსის ყევები. მოკლედ მიუხედავად ამისა მოსალოდნელია რომ საერთაშორისო ბრენდული სასტუმროების ოთახების რიცხვი გაიზრდება დაახლოებით 80%-ით, ანუ ეს არის საუბარი 1371 ოთახზე მეტით. თბილისში მზრდა იქნება თითქმის 55%-იანი, ბათუმში ამის 150%-ს მიაღწევს ზრდას. საწოლი ოთახების რაოდენობა და ეს არის საუბარი 2018 წლის ბოლომდე გალტენ-ტაგარტის ანალიტიკით. 18 წლის დაგეგმილი პროექტების განახლებული სიის თანახმად 19 პროექტი დაგეგმილია თბილისში, 7 ბათუმში და 10 გადანაწილებულია შესაბამისად სხვა დანარჩენ რეგიონში. ქვეყნის წამყვანი საინვესტიციო ბანკის კიდევ ერთ საინტერესო ანალიტიკას დღეს საქმიანი დილის მაყურებელი ცოტა მოგვიანებით მოისმენს ენერგეტიკის თემაზე. ძალიან საინტერესო სტუმარი გვეყოლება და კიდევ ვინ იქნებიან ჩვენი სტუმრები, მოდი ვნახოთ საქმიანი დილის ვიდეო ანონსი და შემდეგ უკვე გვაქვს კურთხევა, რომ ანა მაპიაშვილთან ერთად შემოგვიერთდეთ. თებერვალს დილას საქმიანად BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად იწყებენ ნიკოლოზ გაგუა ფინანსთა მინისტრის მოადგილე, მარიამ ჩახვაშვილი გალტენ-ტაგარტის ანალიტიკოსი, სალმე ბარდიაშვილი ენერგოომბუდსმენი და მაია მელიქიძე სემეკის წევრი, პარლამენტარი რომან გოცირიძე. თოთათი ღმელაშვილი კრიპტოვალუტებზე სასაუბრად შემოგვიერთდება და მას პინკლობთ ვახტანგ გოგოხიას ოქროს აწმისის დამფუძნებელს. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა TV პირველზე. მშვიდობის ანა. მშვიდობის გიორგი, შენებობის თემატიკას გავაგრძელებთ პრინციპში და შევეცდები რომ გრაფიკულადაც წარმოვადგინო ცოტაოდენი ინფორმაციის შესახებ ვიზუალიზაცია. გასულ წელს საქართველოში 2922 ობიექტის მშენებლობა დასრულდა. სტატისტიკის სამსახურის დეკლარირებული მონაცემების თანახმად მათმა საერთო ფართობა 2,198,309 კვადრატული მეტრი შეადგინა და ყველაზე მეტი მშენებლობა დასრულებული არის თბილისში 860 შემთხვევა.
მათი უმეტესობა 667 არის საცხოვრებელი შენობა, 37 სავაჭრო ცენტრი, 5 ავტოგასამართი სადგური, 10 კაფე-ბარი, რესტორანი. გასულ წელს თბილისში სულ 13 სასტუმროს მშენებლობაა დასრულებული. დედაქალაქში დასრულებულ მშენებლობებს შორის იყო 59 სამრეწველო და სასაწყობო შენობა, 10 კი სასწავლო დაწესებულება. რაც შეეხება აჭარას, ამასაც გრაფიკას ნახავთ, თუ როგორ გამოიყურება ამ შემთხვევაში სტატისტიკა ჩაშლილად, სულ 133 ობიექტის მშენებლობაა დასრულებული, საიდანაც 46 იყო საცხოვრებელი, სავაჭრო ობიექტი იყო 7, 5 კაფე-ბარი იყო, 21 სასტუმროს მშენებლობის დასრულება მოხდა და სამრეწველო და სასაწყობო შენობა იყო ჯამში დასრულებული 6 შემთხვევაში. გურიაში სულ 103 ობიექტის მშენებლობაა დასრულებული, აქედან 46 საცხოვრებელი შენობა იყო, 24 სავაჭრო ობიექტი და გასულ წელს 11 სასტუმროს მშენებლობა დასრულდა, სამრეწველო და სასაწყობო შენობების შემთხვევაში 4 ცალი არის აღრიცხული. შემდეგ არის რაჭა ლეჩხუმი, რომელიც ამავე სტატისტიკაში ხვდება და აქ 21 ობიექტის მშენებლობაა დასრულებული, აქედან 3 არის სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების ობიექტი, 4 საცხოვრებელი, 3 კი სავაჭრო ობიექტი, მოკლედ რაჭულებს სასტუმროები წელს არ ქონიათ დასრულების ეტაპზე. სამეგრელო ზემოსვანეთში 212 ობიექტის მშენებლობა დასრულდა, საკმაოდ დიდი რეგიონი გამოდის და აქტიურიც, 56 იყო საცხოვრებელი, 54 სავაჭრო ობიექტი და რეგიონში გასულ წელს 22 სამრეწველო და სასაწყობი ობიექტების მშენებლობა დასრულდა, აქაც როგორც ჩანს, თლად სასტუმროების მშენებლობის აქტივობა არ არის. იმერეთში 300 ობიექტის მშენებლობის დასრულება აღრიცხული, ყველაზე დიდი რაოდენობა იყო 88 საცხოვრებელი, ამასთან იმერეთში გასულ წელს იყო სულ 70 სავაჭრო ობიექტის მშენებლობა ასევე დასრულების ეტაპზე. კახეთში 322 ობიექტის მშენებლობა დასრულდა, 96 იყო სავაჭრო ობიექტი აქედან, 27 სამრეწველო და სასაწყობო შენობა და სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების ობიექტი იყო სულ 37. მცხეთა-მთიანეთში 171 ობიექტის მშენებლობის დასრულება აღრიცხა, მათგან ყველაზე დიდი რაოდენობის 107 შემთხვევაში საცხოვრებელი, სამცხე-ჯავახეთში 155 მშენებარე ობიექტის დასრულება მოხდა და რაც შეეხება ქვემო ქართლს, ამ შემთხვევაში მონაცემები თითქმის 500 აღწევს, უფრო დაზუსტებით 450 ობიექტის მშენებლობის დასრულება ფიქსირდება და 252 საცხოვრებელი ობიექტი არის აქედან. 54 სავაჭრო და ქვემო ქართლში 19 სამრეწველო სასაწყობო შენობა არის დასრულებული. შიდა ქართლში კი ამ შემთხვევაში 205 ობიექტის მშენებლობა დასრულდა და ყველაზე მეტი 54 საცხოვრებელი ობიექტი იყო. როგორც სტატისტიკიდან ასევე თქვენ დაინახეთ, უმეტეს რეგიონებში საცხოვრებელი ობიექტების დასრულების მაჩვენებელი ყველაზე მეტი არის, ანუ შესაბამისად სხვა დანარჩენი ინაცვლებს შემდეგ პოზიციებზე, თუმცა შედარებისათვის რთული იქნება, რადგან ყველა რეგიონში ერთი და იგივე პუნქტები ამ შემთხვევაში არ არის. რაც შეეხება გაცემულ სამშენებლო ნებართვებს გასული წლის განმავლობაში, ანუ 2017 წელს საქართველოში არის ჯამში გაცემული, ამაზე ინფორმაციას რო ვაგროვებით, 10495 მშენებლობის ნებართვა. მე მაინტერესებს, ამ შემთხვევაში როგორ ნაწილდება რეგიონებზე პროცენტული მაჩვენებლები. აქაც საინტერესო სტატისტიკაა, ყველაზე მეტი ნარგაგურდება და არც იყო მოსალოდნელი, თბილისში იყო ეს მონაცემი, მათმა რაოდენობამ შეადგინა 5022, ანუ დედაქალაქში 5022 სამშენებლო ნებართვაა გაცემული. 1141 აჭარაში, არც ეს არ არის განსაკუთრებული მოულოდნელობა ამ სტატისტიკაში, რომ მეორე ადგილს სწორედ აჭარა იკავებს, 125 გურიაშია, 627 სამეგრელო ზემოსვანეთში, 630 იმერეთში, 491 ობიექტის მშენებლობის ნებართვა კახეთშია გაცემული, 398 მცხეთა-მთიანეთში, სამცხე-ჯავახეთში 304 და ქვემო ქართლში 1325 მშენებლობის ნებართვაა გაცემული. შიდა ქართლში კი მხოლოდ 370. გასულ წელს გაცემული სამშენებლო ნებართვებიდან ყველაზე დიდი წილი, უფრო ზუსტად რომ ვთქვათ, 6799 ნებართვა საცხოვრებელ ობიექტზე მოდის. ანუ შემდეგ წლებშიც უნდა ვივარაუდოთ, რომ
სტატისტიკა, რომელზეც აღნიშნე, რომ საცხოვრებელი ობიექტების დასრულებული მშენებლობა ყველაზე მეტი იყო, სწორედ ამ ნაწილზე მოვიდა ამ სეგმენტზე. 2017 წელს გაცემული ნებართვებიდან 202 ადმინისტრაციულ შენებას ეკუთვნის, 859 სავაჭრო ობიექტს, 126 კაფე-ბარი, რესტორანია და 66 ავტოსადგომი, 13 კი კულტურული დაწესებულება. ავტოსადგომების რაოდენობაც საინტერესო ამბავი იქნება დედაქალაქზე პროცენტულად რა ნაწილი მოდის. 23 ნებართვა გაიცა სპორტული დაწესებულებების მშენებლობაზე, 311 სასტუმროებზე, 56 ნებართვა კი სასწავლო დაწესებულების მშენებლობაზე. გაცემული ნებართვებიდან არის 9 აფთიაქი, 59 ჯანმრთელობის დაცვის დაწესებულება, 519 სამრეწველო და სასაწყობე ობიექტი და 275 სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების ობიექტი. იმედია მაყურებელი რიცხვებში ძალიან არ დავაბრუნეთ ამ დილიდან, თუმცა საინტერესო ამბები არის და სტატისტიკის გამოსახატად დარწმუნებული რომ კიდევ ბევრ საინტერესო ანალიზს მოისმენთ საქმიანი დილის მაყურებელი. საქართველოში ციფრულ სერვისებს ყველაზე ხშირად იყენებენ და ამასობაში აღმოჩნდა რომ აი ამ შერბეულის პარალელურად გადასახადების და გადასახდელად ფულადი გზავნილებისა და ონლაინ შოპინგისათვის მასტერკარდის დაკვეთით მომზადებული კვლევის შედეგები შეგვიძლია გამოვიყენოთ, რომელმაც მოსახლეობის ინოვაციებისადმი დამოკიდებულება განსაზღვრა. აქაც რიცხვები უნდა მოვიშველიო და სწორედ ამიტომ გადავაბით თემა. კვლევის მიხედვით 52% იმ პირებისა, რომლებიც სარგებლობენ ციფრული სერვისებით, ამ სისტემას იყენებენ გადასახადების გადასახდელად. 47% ფულადი გზავნილებისათვის და 38% ონლაინ შოპინგისათვის. კვლევაში, რომელიც ასევე მასტერკარდით არის ჩატარებული, აღნიშნულია, რომ მოსახლეობის 70%-ზე მეტი ანგარიშტორებას სწორედ სმარტფონით ამჯობინებს, მაშინ როდესაც ეს მაშვენებელი ევროპის შემთხვევაში 60%-ია. აი აქ ევროპელებს ნამდვილად ვაჯობეთ. გადასახადებისათვის იდენტიფიკაციის უკეთესი მეთოდი მოქალაქეთა 44%-ისთვის არის თითის ანაბეჭდების ამოცნობა, მაშინ როცა ევროპელთა შორის ამ მეთოდს პრიორიტეტი მხოლოდ 38%-მა მიანიჭა. ასევე კვლევაში გამოჩნდა, რომ გამოკითხვის მონაწილეთა 85% საბანკო სერვისების გაციფრულებას ემხრობა, აი რესპონდენტთა 76%-მა კითხვა, რომ ციფრული მომსახურების პოზიტიურ გამოცდილებას დღეს უკვე ფლობს. საქართველოში მოქალაქეებისათვის ინოვაციური ტექნოლოგიების გამოყენებაში მთავარი არგუმენტები სისწრაფე და დროის ეკონომია აღმოჩნდა. ეს ხაზგასმით გამოკითხულთა 79%-მა აღნიშნა. მომდევნო ადგილზეა უკვე გამოყენების სიმარტივე და ნებისმიერ მოწყობილობაზე ხელმისაწვდომობა. 48% ანგარიშწორებისათვის უკონტაქტო ბარათს იყენებს. უნაღდო ანგარიშწორების ყველაზე პოპულარული ადგილი კი სურსათით საცალო ვაჭრობის ობიექტებია. მოქალაქეები ასევე ისურვებდნენ, რომ საგადასახადო ბარათების უფრო მეტად გამოყენებას ტაქსებში, ონლაინ შოპინგსა და საზოგადოებრივ ტრანსპორტში ჰქონდეთ შესაძლებლობა. იმედია კარგად ხარ. გასაგებად. ბიზნეს სიახლეებამდე კიდევ ერთ მოკლე და საინტერესო სტატისტიკა მეც მაქვს, რომელიც ასევე მასტერკარდით დაკვეთით არის მომზადებული და რომლის მიხედვითაც საქართველოში ციფრულ სერვისებს ყველაზე ხშირად მოსახლეობა გადასახადების გადასახდელად, რომელიც განსაკუთრებულად მომრავლდა, ფულადი გზავნილებისა და ონლაინ შოპინგისთვის იყენებენ. გადახდებისთვის იდენტიფიკაციის უკეთეს მეთოდად მოქალაქეთა 54% თითის ანაბეჭდების ამოცნობას მიიჩნევს, მაშინ როცა ევროპელთა შორის ამ მეთოდის პრიორიტეტი მხოლოდ 38%-მა მიანიჭა, ხო? და ასეთი არის სტატისტიკა და ცოტას კიდევ დავამატებ ამ კვლევაში, რომელიც ასევე მასტერკარდის მიერ არის მომზადებული, აღნიშნულია, რომ გამოკითხვის მონაწილეთა 85% საბანკო სერვისების გაციფრულებას ემხრობა, 76%-მა კი აღნიშნა, რომ მომსახურების პოზიტიური გამოცდილება მისთვის დღეს აბსოლუტურად უკვე არსებული პრაქტიკა არის. ინოვაციური ტექნოლოგიების ნაწილში და გამოყენებაში არგუმენტების სისწრაფე აღმოჩნდა, როგორც უკვე გითხარით, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება. ეს კვლევა ძალიან საინტერესო არის როგორც საქართველოს ჭრილში, ასევე მთელი მსოფლიოს მასშტაბით და შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაღაც ნაწილში უფრო მეტად აღმოჩნდით მიდრეკილები ინოვაციებისაკენ. მოკლედ, ონლაინ გადახდები მოხდა პოპულარულ ელექტროანგარიშწორების ჩამონათვალში და ისიც შეგვიძლია ვნახოთ, რომ ანგარიშწორების ყველაზე პოპულარული ადგილები, როგორც უკვე გითხარით, არის ამ შემთხვევაში უკვე კონკრეტულად ადგილზე გადახდა, მიუხედავად იმისა, რომ ონლაინ შოპინგი ამ შემთხვევაში საქართველოშიც ძალიან პოპულარულია. ხო, მე გეთანხმები, რომ ნამდვილად ონლაინ გადახდები მოხდა პოპულარულ ელექტროანგარიშწორების ჩამონათვალში და ისიც არ უნდა გაგვიკვირდეს, რომ უნაღდო ანგარიშწორების ყველაზე პოპულარული ადგილი, როგორც ანამ გამოაცხადა და ამ კვლევის საფუძველზე სწორედ
საცალო ვაჭრობის, ძირითადად სურსათით ვაჭრობის ობიექტები აღმოჩნდა. მოკლედ, საქართველოს მოქალაქეები ისევე ისურვებდნენ საგადახდო ბარათების უფრო მეტად გამოყენებას ტაქსებით ონლაინ შოპინგსა და საზოგადოებრივ ტრანსპორტში, როგორც ამას იყენებენ ყველაზე პოპულარულ ადგილას. ევროპისა და რეკონსტრუქციის განვითარების ბანკი EBRD ნესკრა ჰესის ჰიდროს აქციონერი ხდება და მსხვილ კრედიტსაც გამოყენებს, როგორც იქნა შუას. ფიჩმა ჯეოსელის შესყიდვის გამო სილქნეს რეიტინგი გადახედვის რეჟიმში გადაიყვანა. სულ წარმოგვიდგენს. საქართველოში ეკონომიკური დანაშაულის მაჩვენებელი გაიზარდა. ესეც ჟურნალისტების განმარტება. საკალათო სასამართლომ ბიზნეს მედია საქართველოს არჩელის განხილვა წელიწადნახევრის შემდეგ ჩანიშნა. 23 მარტს შედგება პირველი სხდომა, რომელიც ჩვენი გუნდის 27 წევრის სამართლებრივ დავას განიხილავს კომპანია მაესტროსთან. გუშინ შედგა სხვათაშორის პირველი სასამართლო სხდომა ლაშა მესხის საჩივარზე, რომელთაც ის შრომით დავაში არის საზოგადოებრივ მაუწყებელთან, რომლის აუდიტის დასკვნა გამოქვეყნდა გასულ წლებთან დაკავშირებით. სრულიად შოკის მომგვრელი, აუცილებლად შემდეგ კვირაში ამ თემაზე იქნება საუბარი, მე გულწრფელად თანაუგზნობ ყველას. მოკლედ 2018-ში ყველა ამ სარჩელების და ამბების დასრულებას ველიც თქვენს აუცილებლად ჩაგაყენებთ საქმის კურსში. საქალაქო სასამართლოს შედარებით ცოტა დრო დასჭირდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სარჩელზე გადაწყვეტილებისათვის. რომან გოცირიძის ინფორმაციით სასამართლოში გაზპრომის წარმომადგენელი უნდა ვიხილოთ, უფრო მეც ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი და მათი საპარლამენტო ლიდერი სატელეფონო ჩართვით თავად გვეტყვის. დილამშვიდობის, ბატონ რომან, მოგესალმებით. დილამშვიდობისა. რამდენად უპრეცედენტოა ეს გადაწყვეტილება და მოდი პირდაპირ, რამდენად რეალისტურია, რომ თბილისის საქალაქო სასამართლოში ჩვენ ვიხილავთ გაზპრომის წარმომადგენელს? გაზპრომის წარმომადგენლის ინტერესია, რომ ჩამოვიდეს სასამართლოში, სასამართლოზე და გასცეს კითხვის პასუხი, ვინაიდან აქ არის საუბარი იმაზე, თუ რატომ არის საქართველოსთვის მეტად მნიშვნელოვანი სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის ხელშეკრულება საიდუმლო. რა გარემოებებში იქნა ეს გასაიდუმლოებული, რა როლი მიუძღვის საქართველოს მთავრობას, ვისი ინიციატივით იყო ეს, რა მოხდებოდა რომ ეს საიდუმლო არ ყოფილიყო, აქ საუბარია იმაზე, თუ როგორი ტარიფით უნდა იყოს მიწოდებული გაზი სომხეთიდან, რუსეთიდან სომხეთისაკენ და რა რაოდენობის შემოსავალს ღებულობს ქვეყანა. ნიშნავს თუ არა ეს, რომ აი ამ სასამართლოს სხდომაზე, ბატონ რომან, ფაქტიურად გასაჯაროვდება ყველა ის საიდუმლო მუხლი, რაზეც საუბრობდა ხელისუფლება ბოლო წელიწადნახევრის განმავლობაში. წელიწადის ცდელობა იქნება? იმედი უნდა ვიქონიოთ, რომ სასამართლო მიიღებს ობიექტურ გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ არავითარი საფუძველი ამ ხელშეკრულების გასაიდუმლოებისა არ არსებობს, ამით არავინ ზიანდება. ჩვენ ვიცოდით რა რაოდენობის გაზი რჩებოდა წინა ხელშეკრულებით საქართველოს, რჩებოდა 10% გადადებული გაზისა. ეს იყო 200 მილიონი კუბური მეტრი. ეს იყო დღევანდელი ფასით 100 მილიონი ლარის გაზი. ვიცოდით ეს. ეხლაც უნდა ვიცოდეთ კონტრაქტის შეცვლის პირობებში. საქართველოს რა რაოდენობის გაზი რჩება, ანუ სხვანაირად რო ვთქვათ, რამდენ ფულს გვაძლევს ჩვენ რუსეთი და ამ ფულით რა რაოდენობის გაზის შესყიდვა შეგვიძლია. ჩვენი ინფორმაციით ჩვენ შეგვიძლია შევისყიდოთ იმის მესამედზე ნაკლები, ანუ დაახლოებით სადღაც 60-70 მილიონი ლარი წელიწადში ვიზარდეთ და თუ იმასაც დავუმატებთ, რომ რუსეთის საზღვრიდან სომხეთის საზღვამდე გაზის მიტანა ჩვენი გეოგრაფიული პირობებიდან გამომდინარე, რელიეფიდან გამომდინარე არის საკმაოდ ხარჯიანი და გაზის ტრანსპორტირება ღირს საკმაოდ ძვირი, ფაქტობრივად ამ ხელშეკრულების შემდეგ საქართველოს არაფერი რჩება. თუ არაფერი რჩება, როდესაც ჩვენ გქონდა უპირატესობა, ასე თქვა, მილი ჩვენია და ამ მილის გატარება რუსეთის ინტერესია და სომხეთის და ჩვენ ვაწევთ ხელშეკრულებას ხელს
რომელიც არის საზიანო და ამავე დროს ვითხოვთ გასაიდუმლოებას, ბუნებრივია ჩნდება ეჭვი. რატომ მოაწერა ქვეყანამ პოლიტიკურად, ეკონომიკურად და ფინანსურად საზიანო კონტრაქტს ხელი? ხომ არ არის ამაში პირადი ინტერესები ვინმესი? ხომ არ არის კორუფციული ინტერესები? ხომ არ არის პოლიტიკური შეცდომა? ბატონო, თქვენი დასტური მჭირდება შემდეგ ეცეთ საკითხზე. იყო თუ არა მთავარი თემა სასამართლოში თქვენი სარჩელისა, ამ შემთხვევაში გულისხმობ ნაციონალურ მოძრაობას, რომ გაზპრომის წარმომადგენელს იბარებთ სასამართლოში იმის გამო, თუ მან გასცეს პასუხი კითხვას, რატომ არის ხელშეკრულება საიდუმლო, ასეა, ხო ფორმულირება უხეშად? უხეშად ასეა, მაგრამ ეს იმას ნიშნავს, რომ სასამართლომ უნდა მოისმინოს ორივე მხარეს არგუმენტი, ქართული, რუსული მხარეს არგუმენტი და საბოლოოდ მიიღოს გადაწყვეტილება. დღეს საქართველოს მთავრობა იშველიებს ამ ხელშეკრულებას და ამბობს, რომ ისინი ვერ დაარღვევენ კონტრაქტს, რადგან შეიძლება იყოს რაღაც საჯარიმო სანქციები. მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ საქართველოს სასამართლო დაავალდებულებს ქართულ მხარეს ხელშეკრულების გასაჯაროებისა, როგორც არ უნდა კონდეს სურვილი რუსულ მხარეს, ეს ხელშეკრულება იქნება ღია და საქართველოს მხარეს არავინ დააჯარიმებს. და მოპასუხე ქართული მხარესგან ამ შემთხვევაში რუსულ გაზპრომთან ერთად იქნება ეკონომიკის სამინისტრო დღევანდელი. მოპასუხე არის ქართული მხარე, სასამართლოზეა დამოკიდებული კიდევ ასე ვთქვათ, ვის ჩართავს მხარეთ. ამ შემთხვევაში მხარე არის ჩვენ ვუჩვდეთ საქართველოს მთავრობას, რომელმაც გაასაიდუმლო ეს ხელშეკრულება, ხოლო გაზპრომი ამ შემთხვევაში შეიძლება ჩართული იყოს როგორც მხარე, შეიძლება დაბარებული იყოს გამოძახებული როგორც ასე ვთქვათ ერთ-ერთი მოწმე, არ ვიცი და შემდეგ რა სტატუსი მიიღეს, მაგრამ ერთი რამ ფაქტია, რომ სასამართლომ ამ მოსმენების შემდეგ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, იქნება თუ არა ეს ხელშეკრულება საჯარო. ეს არის კარგი პრეცედენტი, ვინაიდან ვითხოვდით უკვე ერთი წელი ამის გასაჯაროებას, ვითხოვდით დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნას პარლამენტში. პარლამენტში დარეგისტრირდა ჩვენი წინადადება და არათუ კომისია არ შექმნა, ჯერ არც კი განხილულა. ამიტომ ჩვენ წავედით სამართლებრივი გზით და ჯერჯერობით მივდივართ სწორად და პირველი, ასე ვთქვათ, პატარა გამარჯვება უკვე სახესია. ბატონო, აი ხა უყურებ ფოტოს და შემდეგი ჩართვა აუცილებლად უნდა გავაკეთოთ Skype-ით. მე დარწმუნებული ვარ, რომ Skype-ით მე და თქვენ თანამედროვე ტექნოლოგიები გვიყვარს ეს და აი ეს უნდა აუცილებლად შემდეგი ვცადოთ. რომან გოცირიძე, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი, პარლამენტარი, მადლობა მას, რომ გამოიახლა ინფორმაცია სარჩელთან დაკავშირებით. დაველოდებით სასამართლოს ამ გადაწყვეტილებასაც ამ თემასთან მიმართებაში. ახლა ბურთიც და მოედანის და მთელი ტელეპირველი სტუდია ანა ლაპიაშვილის გადამომწვევია. ანა, კიდევ ერთხელ წარმატებული და ბედნიერი დღე შენ და საქმიანი დილის ყველა მაყურებელს, საქმიანსაც და თქვა უსაქმურსაც. კიდევ ერთხელ ბედნიერი დღეს ვუსურვებ ყველას, ბიზნესი ახლებით და საინტერესო ამბებთან რამდენიმე წამს დაგიწყებთ. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი EBRD ნესკრახი დროს აქციონერი ხდება და მსხვილ კრედიტსაც გამოყოფს. საკითხი ევრობანკის საბჭოზეა დამტკიცებული. საუბარია საქართველოში ერთ-ერთი უმსხვილესი პროექტის განმახორციელებელი კომპანიის კაპიტალში 15 მილიონი დოლარის ინვესტირებაზე, ასევე ჰესის მშენებლობისათვის 214 მილიონი დოლარის სესხის გამოყოფაზე, რაც მის მიერ ქვეყანაში კერძო კომპანიაზე გაცემული ერთ-ერთი მსხვილი კრედიტი იქნება. Fitch-ი სილქნეტის რეიტინგის B+-ის გადახედვის რეჟიმში გადადის. მიზეზი საქართველოში სიდიდით მეორე მობილური ოპერატორის ჯეოსელის შესყიდვის გეგმა გახდა. სააგენტოში ელოდებიან, რომ სილქნეტის რეიტინგი არსებულ B+ დაადასტურებს პოზიტიური ან სტაბილური პროგნოზით, რაც დამოკიდებულია ფინანსური ტრანზაქციის პაკეტის პირობებზე. რეიტინგის დადასტურება სააგენტო გარიგებაზე მარეგულირების გადაწყვეტილების და ფინანსურ სტრუქტურაში მეტი სიცხადის შეტანის შემდეგელის. მინსკში ქართული ფორმატის მაღაზია გაიხსნება, განაცხადა ბელარუსეთში ყოფის პირველმა ვიცე-პრემიერმა, ეკონომიკის მინისტრმა საქართველოს ბელარუსის ეკონომიკური მთავრობათა შორისი კომისიის მეოთხე სხდომაში მიიღო მონაწილეობა, რომელიც დასრულების შემდეგაც ორ ქვეყანას შორის ურთიერთობის გაღრმავებაზე და სავაჭრო ბრუნვის ზრდაზე ისაუბრა.
ეს ერთის მხრივ არის მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ გაიზარდოს ჩვენი სავაჭრო ურთიერთობები და სავაჭრო ბრუნვა, მაგრამ მეორეს მხრივ არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ჩვენ მოვახერხოთ ხარისხიანი, უფრო მეტი ხარისხიანი პროდუქციის მიწოდება ბელორუსის ბაზარზე. ოკუპირებულ აფხაზეთში ელექტროენერგიის დაზოგვის მიზნით გეგმის შემუშავებას აპირებენ. BMG-ის დირექტორმა განაცხადა ამის შესახებ და განმარტა, რომ 30 იანვარს საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის ვიზიტი ენგურხესზე, სადაც კომპანია ჩერნომენერგოს დირექტორს შეხვდა, ამ საკითხსაც მოიცავდა. მეგონიას განმარტებით ოკუპირებულ აფხაზეთში სურვილი აქვთ, რომ ელექტროენერგიის მოხმარება დასტაბილურდეს. მობილაპარაკეთ, რომ გეგმა შემუშავდეს და იმ გეგმას მივყვებით. ჯერ კი სიტყვიერი შეთანხმება, რომ მუშაობა ერთად დავიწყოთ და აფხაზეთის რეგიონში ელექტროენერგიის მოხმარება შევამციროთ, ამბობს მეგონია. შეხვედრის მეორე თემა კი ენგურხესის გვირაბის რეაბილიტაციას შეეხებოდა. მისივე განცხადებით 2019 წლის გაზაფხულზე სარემონტო სამუშაოებისათვის ჰესის გაჩერების შესახებ გადაწყვეტილება ძალაში რჩება. საქართველოს ეკონომიკური დანაშაულის მაჩვენებელი გაიზარდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს სტატისტიკური მონაცემებით 2017 წლის იანვარ-დეკემბერში სამეწარმეო ან სხვა ეკონომიკური საქმიანობის წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულის მაჩვენებელი თითქმის 60%-ით არის გაზრდილი. კერძოდ 2016 წელს დარეგისტრირებული იყო 228 ფაქტი, 2017 წელს კი 364. შსს სტატისტიკის მიხედვით 2016 წელს ჩადენილი დანაშაულიდან გაიხსნა 123 ფაქტი, 2017 შემთხვევაში კი 196. ფულად საკრედიტო სისტემაში გაზრდილი არის ეს მაჩვენებელი 3.9%-ით დაახლოებით. 2016 წელს რეგისტრირებული იყო 511 დანაშაული, 2017-ში კი 581. სამაგიეროდ ამ შემთხვევაში გაზრდილია გახსნის მაჩვენებელი. თუ 2 წლის წინ ჩადენილი დანაშაულებები გაიხსნა 19.9%-ით, 2017-ში ეს მაჩვენებელი 26% იყო დაახლოებით. სამეწარმეო ან სხვა ორგანიზაციაში სამსახურის ინტერესების წინააღმდეგ 2017 წელს რეგისტრირებული იყო ჯამში 35 დანაშაული, საიდანაც 20 შემთხვევა გაიხსნა, 2017-ში კი 27 შემთხვევა დარეგისტრირდა, საიდანაც 16-ია გახსნილად შეფასებული. აი რაც შეეხება საფინანსო საქმიანობის სფეროს, აქ 2017-ში 2016-თან შედარებით რეგისტრირებული დანაშაულის მაჩვენებელი 30%-ით არის შემცირებული. ასეთმა სტუდენტმა ტურისტულ კომპანია Discovery Georgia-ში შემოყვანი და გამყვანი ტურიზმის მიმართულებით სტაჟირება გაიარა. საქართველოს ეროვნულ უნივერსიტეტში სერტიფიკატების გადაცემის საზეიმო ცერემონიალს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის წარმომადგენელი და სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლების ლექტორები და კერძო სექტორის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. სიმპოზიუმი, როდესაც საქართველოში ტურისტების რაოდენობა რეკორდულად იზრდება ამავდროულად იმ სტუდენტების დაინტერესება, რომლებიც ტურიზმის სპეციალობას ირჩევენ თავიანთი მომავლის დასაგეგმად და ასევე ჩვენი თანამოქალაქეების დაინტერესება გაიარონ გადამზადება და პრაქტიკული კურსები ტურიზმის მიმართულებით. სწორედ ასეთი 100 ადამიანი დავაჯილდოვეთ და გადავეცით სერტიფიკატები, რომლებმაც გაიარეს საწარმოო პრაქტიკული კურსები ტურიზმის მიმართულებით. 2017 წლის განმავლობაში მთლიანი სტატისტიკური მონაცემების მიხედვით 1000 სტუდენტზე და სხვა დაინტერესებულ პირზე მეტი გადამზადა ტურიზმის საწარმოო პრაქტიკით. ეს აღნიშნული მოიაზრებს ტურისტულ კომპანიაში მოქმედი პრაქტიკის დაუფლებას, რის შედეგადაც უკვე სტუდენტები თავისუფლად დაიწყებენ სამუშაო კომპონენტს. IPM კვლევების მედია მონიტორინგის დეპარტამენტის მონაცემებით, რომლისთვისაც 7 რადიოსადგურის მონიტორინგი 2017 წლის დასაწყისიდან ხორციელდებოდა 3 კვარტლის ჯამურად, რადიოსადგურებში სულ 796,055 სარეკლამო რგოლია განთავსებული. რაოდენობრივად ყველაზე მეტი სარეკლამო რგოლი რადიო მაესტროზე მოხვდა 166,896, მეორე ადგილზე რადიო იმედია 124,221 რგოლით, მესამე ადგილს კი რადიო არ დაიდარდა იგავებს 121,141-ით. რაც შეეხება კომერციული რეკლამების რაოდენობას, მთლიანად 3 კვარტალში მონიტორინგში შემავალ რადიოსადგურებში გავიდა 590,162 კომერციული ტიპის რეკლამა. ამ ჭრილშიც 3 კვარტლის მონაცემებით ლიდერი არის რადიო მაესტრო და მისი წილი კომერციული რეკლამებიდან 18,26%. ამ კრიტერიუმით მეორე პოზიციაზეა 17,27%-ით რადიო არ დაიდარდო.
კომუნიკაციების მარეგულირებელ ეროვნულ კომისიაში საერთაშორისო გამჭვირვალობას საქართველოს დასკვნას არაკვალიფიციურად მიიჩნევენ და კომენტარის გაკეთება საჭიროდ არ მიიჩნევენ. BMG-ის მარეგულირებელ კომისიაში განუცხადეს ამის შესახებ საუბარია კომისიის მიერ გამოცხადებულ 265,857 ლარის ღირებულების ტენდერზე, რომლის საფუძველზეც ინტერნეტის ხარისხის მონიტორინგის სისტემა უნდა შეისყიდონ. არასამთავრობო ორგანიზაცია მიიჩნევს, რომ მარეგულირებელმა ტენდერის პირობები კონკრეტულ მომწოდებელს მოარგო იმ მიზნით, რომ ტენდერში გამარჯვებულად სწორედ ის კომპანია დასახელდებოდა, რომელიც მათ სურდათ. კომუნიკაციების ეროვნული კომისიის ქმედება უხეშად არ ღვევს საჯარო შესყიდვების ღიაობას და კონკურენტუნარიანობის პრინციპებს და შეიცავს დანაშაულის შესაძლო ნიშნებს. აღნიშნული არის გამჭვირვალობა საქართველოს დასკვნაში. 2017 წლის დეკემბერში ვადაგადაცილებული სესხების მოცულობა 73.3 მილიონი ლარით არის გაზრდილი, რაც ჯამში 394.9 მილიონ ლარს უტოლდება. ინფორმაციას ეროვნული ბანკის დეკემბრის მიმოხილვაში გაეცნობით, ეროვნული ბანკი ვადაგადაცილებული სესხების წილთან დაკავშირებით აღნიშნავს, რომ კომერციული ბანკების საკრედიტო პორტფელში იყო 1.8%, ვადაგადაცილებული სესხების 44.9% დაახლოებით ეროვნული ვალუტით არის დენომინირებული. ეროვნული ბანკისგან საინტერესო ინფორმაციები უკვე სავალუტო ბაზრიდან შეგვიძლია მოვისმენთ სულ რამდენიმე წამში კირგიზგან. ლარი დოლარისა და ევროს მიმართ გუშინაც გამყარდა. ამერიკული დოლარის ფასი 2 თეთრზე მეტი შემცირდა და 2 ლარი და 57 თეთრი შეადგინა. ევროს შესაძენად 3 თეთრით ნაკლები დაგჭირდება დღეს, ვიდრე გუშინა ჯამში 3 ლარად და 7 თეთრად ფასობს. ლირა 65 თეთრზე ჩამოვიდა. ფუნტ სტერლინგი 3 ლარი და 52 თეთრია. ეროვნული ვალუტის ბედი დარწმუნებული ვარ, არანაირად არ აღელვებს მსოფლიოს უმდიდრეს ადამიანს, ქართულ ეროვნულ ვალუტას გულისხმობ. ჯეფ ბეზოსი ყოველდღიურად უფრო მდიდარი ხდება. ამაზონის დამფუძნებელი 2018 წლის იანვარში 20 მილიარდი დოლარით გამდიდრდა და მისმა ქონებამ 119 მილიარდი შეადგინა. ამაზონის ღირებულება სავარაუდოდ მალე ტრილიონ დოლარს მიაღწევს. კომპანია ვითარდება, იზრდება, ინვესტორები სულ უფრო და უფრო ენდობიან მას. რაც განაპირობებს კიდეც ბეზოსის მზარდ სიმდიდრეს. იანვარში 7 მილიარდით გაიზარდა უორენ ბაფეტის ქონება და ის ფაქტობრივად დაეწია ბილ გეიტს. ფორბსის მილიარდერების სიაში გეიტსი მეორეზეა 92.4 მილიარდით. ეს 4 მილიარდი 400 მილიონია. ბაფეტი კი მესამეზეა 92 მილიარდ 300 მილიონი დოლარით. დოძი გამაგდი. დიდად არც კრიპტოვალუტებზე განცხადებებით გამოირჩევა ამაზონის დამფუძნებელი და ვერც იმას გეტყვით დაეთანხმება თუ არა კობა გვენეტაძეს, რომელმაც პოზიცია ელექტრონულ ფულზე კიდევ ერთხელ დააფიქსირა. აი რას ფიქრობს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კრიპტოვალუტებზე, მოვისმინოთ მისი კომენტარი. რა თქმა უნდა, ყველა შეუძლია ეს კონდეს, მაგრამ უნდა გაითვალისწინონ, რომ მისი ფასი არის ძალიან მერყევი და ნებისმიერი შედეგი შეიძლება დადგეს ამ კრიპტოვალუტის ფლობით ან მისი ოპერაციები. თემები კრიპტო ბაზარზე ამ კვირაშიც თემა იყო. კრიპტოსავალუტო მიმოხილვას და თავად ხორციელ შოთას საქმიანი დილის მაყურებელი ეთერის ბოლო ბლოკში უნდა დაელოდოს, მანამდე კი შეუძლია კვლავ დათქმეს ანალაპიაშვილით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ეროვნული ეროვნული სააგენტო კატყობინებს, რომ დღეს ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-დასავლეთიდან გავრცელებული ცივი ჰაერის მასებით, რომელიც დღის განმავლობაში გათბება და შავი ზღვის სამხრეთ-დასავლეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასებით. მოსაოდნელიათ, რომ გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებაც, უმეტესად უნალექოთ და ზოგან აღმოსავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს. სოხუმში 10 გრადუსი იქნება, ბათუმში 13, ქობულეთში 12, ფოთში დღის განმავლობაში ასევე 12 გრადუსი დაფიქსირდება და ქუთაისში 9. ზუგდიდში 11 გრადუსია მოსავალ
აღმოსავლეთნელი, ოზურგეთში 12, ონში 2 გრადუსი, გორში 5 გრადუსი, ცხინვალში 4 გრადუსი და მარნეულში მაქსიმუმ 7 გრადუსი დაფიქსირდება. რუსთავშიც 7 გრადუსია დღეს განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა ნავარაუდავი, ახალციხეში 1, ბორჯომშიც ანალოგიურად 1 გრადუსი იქნება, ბაკურიაში კი მხოლოდ -3. ახალქალაქში -2 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, სტეფანწმინდაში -3, თელავში 7 გრადუსი და დედაქალაქს რაც შეეხება, დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით, უნალექოთ იქროლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და მაქსიმუმ დღეს განმავლობაში უნდა ველოდოთ 7 გრადუსამდე ჰაერის გათბობას. მადლობა ანას, გავდივართ რეკლამაზე. ძალიან შორს წარწახვიდეთ თქვენი დანადგარებისგან, იქნება ეს ტელევიზორი, iPad-ი, ტელეფონი თუ სხვა რამს. სულ მალე დაგიბრუნდებით უკლებლივ ყველა არხით, YouTube-დან დაწყებული, ჩვენი ვებგვერდი bm.g-დან დასრულებული. პირდაპირ ჩართვა გვექნება შეერთებული შტატებიდან, სადაც საქართველოს ფინანსთა მინისტრი მამუკა ბახტაძე სამუშაო შეხვედრებს მართავს. მისი მოადგილე ნიკოლოზ გაგუა ჩაგვერთვება რამდენიმე წუთში ვაშინგტონიდან. დილა ეთერშია, ხوارიდან Forbes-ის თებერვლის ნომერი გაყიდვაში. ერთგულ მკითხველს არაფერი გამორჩებოდა და არწმუნებული ვარ, მაგრამ მათთვისაც და ყველა საქმიანი ადამიანისთვის მსოფლიოში ყველაზე გავლენიანი ქართული გამოცემის ახალი ნომრის მთავარ აქცენტებზე მოკლე მიმოხილვა გველოდება. 30 წლამდელი უძრავი ქონების ოსტატები, YouTube-ის ვარსკვლავები, ახალი მილიარდერები, ინვესტიციები, მსოფლიოს ყველაზე ძლევამოსილი ადამიანები და კიდევ უამრავი სპეცპროექტი თუ ექსკლუზიური ინტერვიუ იყრის თავს თებერვლისთვის Forbes Georgia's ნომერში. რჩევების სიახლეები და ქვეყნის ეკონომიკური გამოწვევები. გამოცემის მიმოხილვას მარიამ ადამიანთან ერთად გავაგრძელებთ. მარიამ დილამშვიდობის. დილამშვიდობისა. ანა გიორგი Forbes-მა თებერვლის თვეში თავი მოუყარა საკვანძო ეკონომიკურ მაჩვენებლებს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის შესახებ და მსოფლიოს წამყვანი მკვლევარი ორგანიზაციებისა და ანალიტიკოსების პროგნოზებზე დაყრდნობით გვიყვება ამ ქვეყნების მიმდინარე მდგომარეობისა და განვითარების პერსპექტივების შესახებ. თუმცა, გარდა მსოფლიოსი გამოცემა თავს უყრის 2017 წლის ყველაზე პოპულარულ სტატიებს Forbes-ზე. საბანკო სექტორის სამშენებლო დეველოპმენტი, სადაზღვევო ბიზნესი, საგარეო ვაჭრობა, კრიპტოვალუტები, ველოსიპედები და კანაფის ლეგალიზაცია. ალბათ დამეთანხმებით, რომ თემები ნამდვილად მრავალფეროვანია. მაგრამ ამ და კიდევ ათასობით სხვა თემაზე წერენ Forbes Georgia's ავტორები, ხოლო სტატიების მიმართ ინტერესის დათვლა ყველაზე ადვილად ვებგვერდისა და სოციალური მედიის საშუალებით არის შესაძლებელი. გარდა ამისა, გამოცემამ ლიდერბორდები შეაჯამა, ჰოკეის ყველაზე ღირებული გუნდები, უძრავი ქონების ოსტატები და ასევე დაითვალა გეიმერების, ანუ YouTube-ის ყველაზე გითხრათ ახლა ჭკვიალა, წინვალე ვარსკვლავების შემოსავლები. კიდევ ერთი საკითხი, რომელიც ხუთაშორის ამავე გამოცემაში ჩემთვის განსაკუთრებულად საინტერესოა, ეს შეეხება განათლებას. ანუ რატომ არ შეიძლება რომ ქართულ განათლებაზეც ვისაუბროთ და იკავებდეს მithumetes ქართული განათლება წამყვალ პოზიციებს. სტატისტიკის თანახმად, ჩვენი ქვეყნის განათლების ხარისხი, მათ შორის საუნივერსიტეტო, ბევრად ჩამორჩება ევროკავშირის და სხვა ქვეყნებისა და დასავლეთის საშუალო განათლების მაჩვენებელს, რაც განსაკუთრებით სამწუხაროა. სტატიასა დაყრდნობით შეიძლება ითქვას, რომ მიზეზი ამის არის ის, რომ ყურადღება არ ექცევა წინა პერიოდში მიღებულ გადაწყვეტილებებს, არ ხდება სისტემური და სრულყოფილი ანალიზი იმისა, თუ რა იყო სწორი და რა არასწორი, თუმცა ეს მხოლოდ განათლების საკითხს არ ეხება, სისტემური ანალიზი ბევრ მნიშვნელოვან თემას ჭირდება. თუმცა გარდა განათლების საკითხისა, Forbes-ის ფურცლები ასევე დაეთმო საჯარო პოლიტიკასა და ნიკა გილაურს, რომელმაც საქართველოს პრემიერ-მინისტრის პოსტი სულ რაღაც 39 წლის ასაკში დატოვა. დღეს კი ხელმძღვანელობს რეფორმატიკს ანუ გლობალურ კომპანიას, რომელსაც თავად მთელ მსოფლიოში ყველაზე მცირე ზომის გლობალურ კომპანიას უწოდებს. თუმცა აქვე უნდა ვთქვათ, რომ ამ ბუტიკური ტიპის საკონსულტაციო კომპანიამ თავისი არსებობის სულ რაღაც 5 წლის მანძილზე საკმაოდ შთამბეჭდავი პორტფოლიო შეკრა და პროფესიულ რჩევებს აწვდის 20-ზე მეტ მთავრობას სამ კონტინენტზე. საჯარო სამსახურიდან კერძო სექტორში გადმობარგების შემდეგ ნიკა გილაურმა წიგნის დაწერაც მოასწრო პრაქტიკული ეკონომიკა, ასე ქვია წიგნს, რომელიც დეტალურად აღწერს საქართველოში გატარებულ რეფორმებს. ალბათ Facebook-დან გაიგებდით კიდეც, ვინ არის Forbes-ის თებერვლის ნომერის cover story-ის მთავარი გმირი, ეს წლის კომპანია დაღიარებული Nexia, რომელსაც 100 თანამშრომელი, 300-ზე მეტი კლიენტი, წლიური შემოსავლების 170%-იანი ზრდა და 2 მილიონზე მეტი წლიური
შემოსავალი აქვს. 2017 წლის მონაგარს ყოველ შემთხვევაში ასე ითვლიან Forbes-ისთვის. 4 წლის კომპანია ქართულ ბაზარზე ყველაზე მაღალ შემოსავლიან ავტორულ კომპანიებს შორის 10-ულშია. დამფუძნებლები კი 5 წელიწადში 5-ულს უმიზნებენ. მეტი დეტალი და ექსკლუზიური ინტერვიუ შეგიძლიათ თავად Forbes-ის თებერვლის ნომერში წაიკითხოთ. ვინ არის ბოსი? პრინცი. ეს არის კიდევ ერთი კითხვა, რომელზეც პასუხს სწორედ ამ ჟურნალში ნახავთ, რომელმაც ჯერ კიდევ 14 წლის წინ განსაზღვრა თუ რა იყო საჭირო რომ იყო ძლევამოსილი ქალი. ესენია ეკონომიკური ძალაუფლება, გავლენის ფართო არეალი და მნიშვნელოვანი გავლენის მოხდენის უნარი. სისწრებანდელ სიათა სახელები დარწმუნებული ვარ უცხო არავისთვისაა, მაგრამ გამოცემა სახელმწიფო მეთაურების, აღმასრულებელი დირექტორების, დამფუძნებლების, შორს მჭვრეტელებისა და ლიდერების სრულად ახალ თაობასაც გაჩნდებთ. სიის მეოთხედს გლობალური სცენის ახალ წვეულები წარმოადგენენ ქალები, რომლებიც $მილიარდიან ბრენდებს ქმნიან, ბაზრებს ამოძრავებენ და ჰუმანიტარული მისიებით პლანეტის გარშემოც კი მოგზაურობენ. და აი რაც შეეხება ეკონომიკურ ბლოკს, მთავარ საკითხად წამოწეულია საყოველთაო ჯანდაცვის თემა, რომელიც არ არის საყოველთაო. განმავლობა წლებმა აჩვენა, რომ ეფექტიანი საყოველთაო ჯანდაცვისთვის ქვეყანას სათანადო რესურსი არ აქვს, შესაბამისად გარდუვალი და სწორი გამოსავალი იყო ჯანდაცვის სახელმწიფო პროგრამაში განხორციელებული ცვლილებები. რიგით მეორე საკითხად კი საქართველოს საგარეო ვალია მიმოხილული. საგარეო ვალის მონაცემები და ვალიანობის რეიტინგების დეტალები სხვა სიახლეებთან ერთად მოკლედ იკითხეთ მიმდინარე თვის Forbes-ის გამოცემაში. მაგრამ დიდი მადლობა ამ პრეზენტაციისთვის. სხვათა შორის დღეს ჩვენ პრინციპში უკვე ბოლომდე დავგეგმავთ მარიამთან და გუნდის სხვა წევრებთან ერთად ამ თემების დეტალურ ჩაშლას, დიახ, რომელიც უკვე შემდეგ კვირაში მარიამ ადამიანს და ჩვენი გუნდის სხვა წევრების ასე კითხსაც დაუტოვებთ ჩვენს ქვეყნებს არც Forbes-ში მოაკლებს ასე ვთქვათ ინფორმაციებს. მადლობა. საქართველოს ფინანსთა მინისტრი მამუკა ბახტაძე ამერიკის შეერთებულ შტატებში არის ვიზიტი და ეს იქნება ჩვენი შემდეგი თემა სტუმართან ერთად. სამინისტროს პრესსამსახურის ინფორმაციით ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილი იყო ფინანსთა მინისტრის ორმხრივი შეხვედრები საერთაშორისო სავალუტო ფონდში, მსოფლიო ბანკში, შტატების ხაზინასა და სახელმწიფო დეპარტამენტში. მათ შორის ფინანსთა მინისტრი შეხვდა მსოფლიო ბანკის ვიცე-პრეზიდენტებს, საერთაშორისო სავალუტო ფონდის მმართველი დირექტორის მოადგილეს, სავალუტო ფონდის აღმასრულებელ დირექტორს და სხვადასხვა დეპარტამენტის ხელმძღვანელებს. დაგეგმილია ასევე შეხვედრა სახელმწიფო დეპარტამენტის მდივნის თანაშემწის მოადგილესთან, ბრიჯიტ ბრინგთან, ასევე საანონსო სათაურების მიღმა ძალიან ბევრი საინტერესო საკითხი იყო დარწმუნებული ვარ. ვისთან და რაზე შედგა შეხვედრა, ამაზე ვისაუბრებთ ფინანსთა მინისტრის მოადგილესთან ნიკოლოზ გაგუა გვერდება ვაშინგტონიდან. მოგესალმებით ბატონ ნიკოლოზ. მადლობა ჩართვისთვის. საღამომშვიდობის პრინციპში თქვენი დროით. საღამომშვიდობის. ეხლა იქ 12 საათი სრულდება. ეხლა ნიკა გაგუასთვის თბილისში ეგ ჩვეულებრივი სამუშაო დროა, ვიცი მე მაგის რეჟიმი კარგად და აი შეერთებულ შტატებში და გაგანია ვაშინგტონში უკვე 12 საათია. ჯეტლეკის გადვალისწინებით ორჯერ მადლობა ჩართვისთვის ნიკამ. მოგესალმებით, მადლობა სტუდიაში მოწვევისათვის. მადლობა გიორგიანო, მოგესალმებით. დიდი მადლობა. რა არის თავარი მონაგარი? პრინციპში შევეცადე რომ თავარი შეხვედრები მაყურებლისათვის ჩამონათვალის სახით წარმედგინა, მაგრამ მაინტერესებს უკვე სხვა მხრივ, რითი ჩამოვა დელეგაცია საქართველოში უკან, რა იქნება ის მთავარი მიღწევა, რაც შედეგად შეგვიძლია რომ წამოვიღოთ სამშობლოში. ძალიან ბევრი ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევები გვაქვს, თუმცა ბუნებრივია ყველაზე მთავარი არის ღია ბიუჯეტის ინდექსი, რომელიც გამოქვეყნდა, რომლის შედეგები გამოქვეყნდა გუშინ. ამ შედეგების მიხედვით საქართველოს არის აბსოლუტურად გამჭვირვალე ქვეყანათა რიგში. ეს არის ის ხუთეული, რომელთა შორის საქართველოს არის შეგახსენებთ, ესე ვთქვათ, გავიმეორებ, ეს ქვეყნებია შვედეთი, ნორვეგია, ახალი ზელანდია და სამხრეთ აფრიკა. მაგათაც მალე გადაუკრიხავთ ისას და მაგათაც ვაჯობებთ. ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანი ეცევა, ძალიან მაღალი დონის აღიარება და ჩვენ ვთქვით რომ ჩვენმა სახელმწიფომ დაიმსახურა აღნიშნული ადგილის მიღწევა, ძალიან მნიშვნელოვანი ბევრი ხმა განხორციელდა ამ მიმართულებით, ესე ვთქვათ, სახეზია და აღნიშნული რეიტინგი და აღინიშნა ეს. რაც შეეხება სხვა შეხვედრებს, ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები იყო როგორც სავალუტო ფონდში, ისე მსოფლიო ბანკში. ჩვენ მიმოვიხილეთ სავალუტო ფონდის მიმდინარე პროგრამა, ის შედეგები, რომელთაც ესე ვთქვათ,
დასრულდა ფისკალური წელი 2017-ის და 2018 წლის ბიუჯეტი დადებითი შედეგები გვაქვს ბუნებრივია და ეს ყველაფერი აისახა ფისკალურ მაჩვენებლებს. იმედი მაქვს, რომ ბოდიში გიორგი მოგვეცემა შესაძლებლობა, რომ თქვენი დაბრუნების შემდეგ ყველა ამ შეხვედრის დეტალი შევაჯამოთ სტუდიაში, მაგრამ იქამდე მინდა კითხოთ იმ კომენტარიდან, რომელიც მამუკა ბახტაძის მიერ არის გაკეთებული შტატებში ვიზიტისას, ის ამბობს, რომ ოპიკი აპირებს დაფინანსების პორტფელის გაზრდას საქართველოსთვის. კონკრეტულ თანხებზე თუ შეგვიძლია ვისაუბროთ, უფრო მეტი კონკრეტული ინფორმაცია რა მივაწოდოთ მაყურებელს. ბუნებრივი ეს გახმაურდა ესე ვთქვათ სასახად ოპიკის მიერ აღნიშნული იქნა ის გარემოება რომ ჩვენ ოპიკისათვის სტრატეგიულ ქვეყანათა რიგში ვართ ამიტომ აღნიშნული შედეგი არის სწორედ ის რომ ოპიკის მიერ დაფინანსების პორტფელი გაორმაგდა საქართველოში და რეალურად ის ფინანსური რესურსები რომელიც საქართველოს ხელმისაწვდომი იყო მოგეხსენებათ ოპიკი აფინანსებს კერძო სექტორს და კერძო სექტორის განვითარებისათვის გამოყოფილი თანხები აღნიშნული ორგანიზაციის მიერ გაორმაგდება. მიღმა ძალიან ბევრი შეხვედრისა, რომელსაც თქვენ მუდმივ პარტნიორებთან მართავთ, გულისხმობ საერთაშორისო სავალუტო ფონდს, სხვა საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტებს, თქვენ შეხვედრებზე დავლანდე საქართველოს ამერიკის ბიზნეს საბჭოს ხელმძღვანელი მამუკა წერეთელი. მე მაინტერესებს იყო თუ არა ეს წინაპირობა საიმისოთ, რომ თქვენი დელეგაცია შეხვედროდა კერძო სექტორის სხვადასხვა წარმომადგენლებსაც და თუ ესეთი რამ იყო, შეგიძლიათ თუ არა ჩამოსვლამდე მეტი გვითხრათ ვაშინგტონიდან. ბუნებრივია, ესე ვთქვათ, ჩვენ კერძო სექტორის წარმომადგენლებსაც შევხვდით, არის აბსოლუტურად ბუნებრივად განზრდილი ინტერესი საქართველოს მიმართ, საქართველოს ინვესტიციების განხორციელების მიმართ, არის ბევრი შეკითხვები და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ აღნიშნული შეხვედრები კონკრეტულ პროექტებში, კონკრეტულ საინვესტიციო ნაბიჯებში გადაიტანება. ბუნებრივია, საქართველოსთვის ესე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანია ამერიკის შეერთებული შტატებიდან განხორციელებული პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, მიუხედავად იმისა, ჩვენ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების კუთხით მაღალი მიღწევები გვაქვს, ბუნებრივია აღნიშნულ ინვესტიციებს ამერიკის შეერთებული შტატებიდან განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ სწორედ ესეთ ინვესტიციებს მოაქვს უფრო მეტი ტექნოლოგიური სიახლეები, უფრო მეტი ნოუ-ჰაუ, რაც ასე ვთქვათ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის წინსვლისათვის. IBP-ის აი ამ კვლევის გარდა, რომელიც მართლაც გამორჩეული მიღწევაა და ამაზე ბევრი ვისაუბრეთ მიმდინარე კვირაშიც, რა იყო ძირითადი გზავნილები, რომლითაც დელეგაცია წარსდგა. ანუ ჩემი კითხვა რეზუმირებისგენ ბატონი ნიკოლოზ არის შემდეგი, რომ ჩვენ საქმე გვაქვს უფრო ახალი ფინანსთა მინისტრის გაცნობასთან, იგი მანამდე საქართველოს რკინიგზას ხელმძღვანელობდა, თუ იყო მიმდინარე საკითხები, რომელიც მაგალითად ფინანსთა სამინისტროს მთელ გუნდს მამუკა ბახტაძის ხელმძღვანელობით დასაზუსტებელი ჰქონდათ კიდევ შეერთებულ შტატებში. ჩვენ ერთ-ერთი მიზეზი ესე ვთქვათ ჩვენი შეხვედრის გარდა ესე ვთქვათ ღია საბიუჯეტის ინდექსის ღონისძიებაზე მონაწილეობის მიღებისა იყო ასევე იმ რეფორმებზე საუბარი რომელიც დაგეგმილია საქართველოში ესე ვთქვათ 2018 წელს პრაქტიკულად ძალიან მნიშვნელოვანი ბევრი რეფორმები გვაქვს ჩვენ წელს დავიწყეთ დეპოზიტების დაზღვევის რეფორმა რომელშიც მსოფლიო ბანკი აქტიურად ჩართული იყო ჩვენ მივიხილეთ რეფორმის მიმდინარეობები და ის დაგეგმილი ღონისძიებები რომელიც ესე ვთქვათ პირველ ეტაპზე ხარდაჭერის სახით დაჭირდება საქართველოს მსოფლიო ბანკის მხრიდან ასევე საპენსიო რეფორმა ბუნებრივია ეს არის უნიშნავანი რეფორმა რომელიც ინიცირებულია საქართველოს მთავრობის მიერ ის არის პარლამენტში უკვე დადგენილი და ჩვენ მივიხილეთ ის კონკრეტული შედეგები რომელიც ესე ვთქვათ კონკრეტული გეგმები რომელიც უნდა განხორციელდეს როგორი ამაზე შეფასებები ამ თემაზე საუბრისას შეფასებები როგორი არის ამ შემთხვევაში შეხვედრებიდან გამომდინარე რომელიც მეგონდათ
ძალიან მნიშვნელოვანია ის შეფასებები, რომლებიც განხორციელდა როგორც სოფლიო ბანკში, ასევე სავალუტო ფონდში. ეს შეფასებები არის აბსოლუტურად დადებითი. აღნიშნული კანონპროექტი ბუნებრივია ჩვენ ძალიან ახლო თანამშრომლობა გქონდა იგივე სოფლიო ბანკთან, სავალუტო ფონდთან. აღნიშნული კანონპროექტი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოწონებულია ორივე მხარის მიერ, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია შემდგომი ნაბიჯები, უფრო უკეთ, უფრო ფართო საზოგადოებას აუხსნათ აღნიშნული არსებობს ისეთი რეკომენდაციები, რომელსაც ფიქრობთ, რომ გაითვალისწინებთ ამ კანონპროექტზე მუშაობისას საკანონმდებლო ორგანოში? დიახ, მეტნაკლებად ესეც რამოდენიმე რას ეხება თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ? რამოდენიმე შენიშვნა გაჟღერდა, რომელიც უფრო ტექნიკური ხასიათის არის, მაგალითად ადმინისტრირების სისტემა, ანუ შენატანების ადმინისტრირების სისტემა, ესე ვთქვათ, ჩვენ გვაქვს საკმაოდ ნოვატორული გადაწყვეტილებები შეგროვების თანხების შეგროვების სისტემასთან დაკავშირებით, იქიდან გამომდინარე ეს პირიქით გააიოლოს, ესე ვთქვათ, ბიზნეს კეთების სიმარტივე განზარდოს და არა ესე ვთქვათ პირიქით ესე გაართულოს, ანუ ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები გვაქვს ამ მიმართულებით დაგეგმილი, ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი გვაქვს გასახორციელებელი. ძირითადად ეს იყო ის მიმართულება, სადაც სოფლიო ბანკის შენიშვნები მოისმინა პრინციპში ძალიან დადებითი შეფასებებიც ესეა. მადლობა. მნიშვნელოვანი რეფორმა, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, ეს არის კაპიტალის ბაზის რეფორმა, რომელზეც ჩვენს მიერ იქნება მიმდინარე წელს განახლებული სტრატეგია გამოქვეყნებული. ჩვენ გავიარეთ კონკრეტული მიმართულებები და ახლა 7 მიმართულება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია აღნიშნული რეფორმის წარმატებულად განხორციელებისათვის. ჩვენ ვთქვით, რომ წლის პირველ ნახევარში, ესე ვთქვათ, ივნისში დაახლოებით პირველი დრაფტი გვექნება ახალი სტრატეგიის, სადაც ესე ვთქვათ, სოფლიო ბანკის ჩართულობა სხვა დონორებთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ბევრი საინტერესო თემებზე ქონდა აღნიშნული მიმართულებით საუბარი. მადლობა ნიკოლოზ გაგუას, მადლობა მუდმივი კომუნიკაციისთვის ფინანსთა სამინისტროს გუნდს, როგორც ისინი ახერხებენ BMG-სთან. საკმაოდ საინტერესო ჩართვა იყო Open Budget Survey 2017, რომელიც IBP-ის, ანუ საერთაშორისო საბიუჯეტო პარტნიორობის გლობალური ანგარიში კვლევაში მიიღო მონაწილეობა განახლებულში. მის მიხედვით ღია ბიუჯეტის ინდექსში საქართველოს მასი შესაძლებელი ქულიდან 82 ქულა მიიღო. ეს 16 პუნქტიანი გაუმჯობესებაა წინა შედეგებისა, ამაჩვენებლით საქართველოს სოფლიო რეიტინგში, რომელიც 115 ქვეყანას მოიცავს, თუ არ ვშტები, 115 ქვეყანას მოიცავს, მე-5 ადგილზე დაწინაურდა, ჩვენ მე-16 ადგილზე ვიყავით 2015 წელს და როგორც დაადასტურა ნიკა გაგუამ, ფინანსთა მინისტრის მოადგილემ, ესეც იცოდით, ჩვენ მხოლოდ 4 ქვეყანა გვისწრებს და აი ამ ხუთეულში, ამ მარაქაშია ჩვენთან ერთად ლიდერებში, ეს გახლავთ ახალი ზელანდია, სამხრეთ აფრიკა, ნორვეგია და შვედეთი. ხა შვედეთი სადაც ბლოკჩეინის დანერგვაში ვაჯობეთ საქართველოში. ამაშიც ხერხეთ რომ სუმარო გადაუსვა. მანამდე კი ამ ყველაფერში რომ ვაჯობოთ შვედეთს და გავუსწროთ ნორვეგიას. მეტი რეკლამა არის საჭირო. ო. მეტი შემოსავლები საქართველოს, მეტი შემოსავლები ჩვენს მოსახლეობას. წარმატებებს გისურვებთ ყველა, სულ მალე გიბრუნდებით. ეხლა გავიდეთ რეკლამაზე. მცირე და საშუალო ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი ბანკების მიერ არაპროფილურ ბიზნესში შესვლის აკრძალვას ითხოვს. ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს მორიგის შეხვედრის დეტალები რამდენიმე წამში. ბაზარზე მიკროსაფინანსო ორგანიზაციების გაერთიანება მოსალოდნელი. მცირე და საშუალო ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი სახელმწიფოსგან ბანკების მიერ არაპროფილურ ბიზნესში შესვლის აკრძალვას ითხოვს. მიხეილ ჭელიძე BMG-სთან ამბობს, რომ სახელმწიფომ ყველასთვის თანაბარი თამაშის წესები უნდა შექმნას, რადგან ბანკის წიაღიდან წამოსულ კომპანიებს მცირე და საშუალო ბიზნესი კონკურენციას ვერ უწევს. ბანკის საქმე ბიზნესია, ბანკმა საბანკო საქმე უნდა აკეთოს, ამბობს ჭელიძე.
უფრო მეტად ბანკების სიამოვნებით აფინანსებენ ფიზიკურ პირებს, მაგრამ და ჩვენი სტატისტიკაც გადავხდით, ფიზიკური პირი იღებს ბანკში, მიკროსაფინანსში და მე ეს კაპიტალი მიდის და კაპიტალის სახით შედის ბიზნესში და ბიზნესს ხვდება. ამიტომ ბიზნეს რისკები გაცილებით მაღალია ფიზიკურ პირებში. აქედან გამომდინარე, ბიზნეს ბანკი ძალიან რთულად აფინანსებს და ძალიან დიდი უზრუნველყოფა და ძალიან მაღალი პროცენტი შეიძლება იყოს. აღრიცხვიანობა როც უფრო მოწესრიგებული გვექნება და ეს ბუღალტრული აღრიცხვის ან გაიცნო აუდიტის შესაბამისი კანონი სწორედ ამას უზრუნველყოფს, ანუ ბიზნეს რისკები ზოგადად უფრო გამჭვირვალე გახდება ბიზნესს და უფრო სანდო გახდება, შესაბამისად გარკვეულწილად ბიზნესის ხელზე პროცენტები ჩვენი აზრით უნდა დაიწიოს. მედიკამენტები ლარის გაუფასურების პროპორციულად გაძვირდა. ამის შესახებ ინფორმაციას ფარმაცევტული კომპანიების ასოციაცია ადასტურებს. მომხმარებლებისათვის მედიკამენტებზე ფასების მატება ყველაზე საგრძნობი გასული წლის ბოლოდან გახდა. ისინი BMG-სთან ამბობენ, რომ ზოგიერთ მედიკამენტზე ფასი 2-დან 7 ლარამდე სხვაობით არის გაზრდილი. ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციის ხელმძღვანელი აღნიშნავს, რომ ქვეყანაში მედიკამენტების 90% იმპორტირებულია, შესაბამისად ლარის როგორც დოლართან, ისე ევროსთან მიმართებაში გაუფასურება პირდაპირ წამლის ფასზე აისახება. საქართველოში 90% არის ევროპიდან და ამერიკის ქვეყნებიდან და სხვა ქვეყნებიდან იმპორტირებული მედიკამენტები, რაც თავისთავად მიბმულია ლარის კურსზე. შაშან ყიდულობდა 1 ევროთ მედიკამენტს, რომელიც იყო 2.20 თუ ლარზე ვიანგარიშებთ. დღეს უკვე ეს გახდა 3 და რაღაც, ხო? დავისავად ეხლა და ალბათ ვის აქვს შესაძლებლობა იმისი, რომ დაუშვათ ეს სხვაობა დაფაროს. 20-25%-ით მოხდა, ხო? მინიმალურად კურსის ცვლილება ასევე იქნება სასახული. ავიაკომპანია MyWay Airlines-ის შემოსვლა ქართულ ავიაბაზარზე ბილეთებს სავარაუდოდ 10-დან 20%-მდე გააიაფებს. BMG-სთან ავიაკომპანიის კომერციულმა დირექტორმა განაცხადა ეს. იგორ აფცეურმა ქართული ავიაბაზარი შეაფასა ამავე დროს საუბრისას და განმარტა, რომ გზავნაკადის ზრდა ასეთი ტემპებით რომ გაგრძელდეს, როგორც ეს ბოლო წლებში აუცილებელია საქართველოს აეროპორტებიდან სატრანზიტო რეისების განვითარებაც. ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს მორიგ შეხვედრას 50-მდე კომპანიის წარმომადგენელი დაესწროს. შეხვედრაზე საუბარი უცხოური კომპანიების მიერ საქართველოში საქმიანობის დაწყების ან გაფართოების გზებზე იყო, ისევე როგორც ქართული კომპანიების პერსპექტივებზე უცხოურ ბაზრებზე შესვლის მიმართულებით. BIP-ის ხელმძღვანელმა საქართველოში კრის შულტერმა საქმის კურსთან კომპანიის გეგმებზე და საქართველოს საინვესტიციო გარემოზე გაახმახვილა ყურადღება საუბრისას. 2017 წელი ჩვენი კომპანიისთვის და ზოგადად საქართველოში მოქმედი კომპანიებისთვის საკმაოდ აქტიური და დატვირთული წელი იყო. შესაძლებლობები ბიზნესისთვის საქართველოში წლიდან წლამდე იზრდება. კომპანია BIP საქართველოში უკვე 21 წელია საქმიანობს. მრავალი წარმატებული პროექტის დასრულების შემდეგ ცხადია ჩვენ არ ვჩერდებით და ის სწორედ წელს დაიწყება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი ბუნებრივი აერის მილსადენის კონსტრუქციის მშენებლობისა, რომელიც ბოლო 4 წლის განმავლობაში $2 მილიონი ინვესტიციას მოიცავს საქართველოში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს პროექტიც წარმატებით განხორციელდება. საქართველოს მართლა თვალსაჩინო და გამორჩეული პროგრესია ჩვენა ბოლო წლების განმავლობაში საინვესტიციო გარემოს გაუმჯობესების კუთხით რეგიონულ ჭრილში და ზოგადადაც. გამოწვევები და მცირე ხარვეზები არის, თუმცა ასეა მსოფლიოს ნებისმიერი ქვეყნის შემთხვევაში. შეხვედრას ესწრებოდა ასევე ღვინის კომპანია მეღვინეობა ხარებაც, რომელიც ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს შეუერთდა. კომპანიის გენერალური დირექტორი მათი კომპანიის და ზოგადად ქართული ღვინის მწარმოებელი კომპანიისათვის ყველაზე დიდ გამოწვევად ევროკავშირის ბაზარზე შესვლის მიმართულებით ხარისხის და წარმატების ზრდას ასახელებს. შარშან 76 მილიონი ბოთლი იყო ღვინის ექსპორტი საქართველოსდან, წელს ველოდებით კიდევ უფრო მეტ ზრდას. და ამ შემთხვევაში თითოეული ღვინის კომპანიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გაიზარდოს კომპანიის წარმატება, გაიზარდოს პროდუქციის ხარისხი. კონკურენცია ძალიან მაღალია. კონკურენციის დაძლევა ევროკავშირის ბაზარზე, რა თქმა უნდა, ეს ძალიან დიდ შრომასთან და წლებზე გათვლილ სტრატეგიულ გეგმასთან არის დაკავშირებული, მაგრამ ჩვენი მოვალეობაც ეს არის ქართული კომპანიების, რომ ხარისხის გაუმჯობესებით და რაც მთავარი არის ძლიერი პროდუქტით, დავიმკვიდროთ ჩვენი ადგილი ევროკავშირის ბაზარზეც.
მიკროსაფინანსო ორგანიზაციები მინიმალური საწესდებო კაპიტალის ზრდის მოთხოვნის დასაკმაყოფილებლად ემზადებიან. კრისტალის აღმასრულებელი დირექტორი ამბობს, რომ კერძო სექტორის ამატებითი კაპიტალის მობილიზებისათვის დრო საკმარისი აქვს. არჩილ ბაკურაძე არ გამორიცხავს, რომ კულუარებში უკვე დაწყებულია მისოების გაერთიანების შესახებ საუბარი, რაც ეკონომიკური ანალიზის მიხედვით სრულად მოსაოდნელია. მინიმალური კაპიტალის მოთხოვნა 250,000 ლარიდან 9 მილიონ ლარამდე გაიზარდა. მომავალი წლიდან კი არასაბანკო საფინანსო ინსტიტუტებისათვის მინიმალური საწესდებო კაპიტალის მოთხოვნა უკვე 1 მილიონი ლარი იქნება. ცოტა წინააღმდეგობრივი გადაწყვეტილება იყო, მაგრამ იმ მოთამაშეებსაც სურთ საქმიანობა აქ დრო რომ მოახდინონ დამატებითი კაპიტალის მობილიზება ან შესაძლოა ვიხილოთ სექტორში გარკვეული კონსოლიდაციის პროცესი, შეიძლება მცირე მოთამაშეები ერთმანეთს შეერწყან ან გახდნენ უფრო დიდი მოთამაშეების ნაწილი, რაც პრინციპში არ შეზღუდავს კონკურენციას, ეკონომიკური ანალიზით რაღაც კონსოლიდაციის პროცესი უნდა დაიწყოს. როგორც ამ შემთხვევაში მიკროსაფინანსო სექტორში, ასევე ბანკებში, როგორც იცით, ბანკებსაც ეძებათ საწესდებო კაპიტალის მოთხოვნები. თავშესაფრის მინიჭების ევროპული სააგენტოს მიერ გავრცელებული სტატისტიკური მონაცემების მიხედვით 2016 წელთან შედარებით ევროკავშირის წევრ ქვეყნებში თავშესაფრის მაძიებელი საქართველოს მოქალაქეების რიცხვი 35%-ით არის გაზრდილი. ამავდროულად 2017 წელს ევროკავშირში თავშესაფრის მაძიებელთა საერთო რაოდენობა 53%-ით შემცირდა. მათივე ინფორმაციით 2017 წელს საერთო ჯამში ევროკავშირის წევრ ქვეყნებში თავშესაფარი დაახლოებით 7,700-მა უცხოელმა მოითხოვა, მაშინ როდესაც 2016-ში ეს რიცხვი 1,300,000 შეადგენდა. ასევე აშშ-ში ინფორმაციით გასული წლის ყველაზე მეტი მოთხოვნა სირიის მოქალაქეებისაგან დაფიქსირდა და ისინი პირველ ადგილს უკვე მეხუთე წელია ინარჩუნებენ. ქართლის ქარის ელექტროსადგურმა იანვარში 7,123,340 კილოვატ-საათი გამოიმუშავა. ენერგეტიკის განვითარების ფონდის ცნობით წარმოებული ელექტროენერგია 723,000 კილოვატ-საათით აღემატება იანვრისთვის საპროგნოზო გამომუშავებას. შორის აქვე მინდა უკვე ჩავერთო ან მადლობა შენ და იმედია მალე შემოგვერთები. ქართლის ქარის ელექტროსადგურის ჩართვის დღიდან გამომუშავებული და მიწოდებული ელექტროენერგია შეადგენს 103,923,000 კილოვატ-საათს. ეს მხოლოდ მოკლე და ერთი ამბავია. რა ხდება ენერგეტიკის სექტორში? როგორი იყო გასული წელი და რა პერსპექტივები აქვს დარგს საქართველოში? ამაზე პასუხად ვის თუ არა ისევ ჩვენს პარტნიორებს გალტენ-დაგარტში მივაკითხავდით, რომელმაც მათ შორის საოცარი ანალიტიკაც დადეს. საქმიანი დილის სტუდიაში კიდევ ერთი არაჩვეულებრივი სპიკერის დებიუტი შედგება. წინასწარ შემიძლია დავანონსოს ეს ამბავი, მარიამ ჩახვაშვილს მასპინძლობთ, რომელიც გალტენ-დაგარტს წარმოადგენს. მარიამ, კეთილი იყოს თქვენი ფეხი საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა. მივესალმები გალტენ-დაგარტის გუნდის კიდევ ერთ წევრს. იგი გალტენ-დაგარტის ანალიტიკოსი გახლავთ. ამ დროს ყოველთვის ესეთი გამორჩეული მდგომარეობა ახლა გვაქვს ის, რომ დაიდო მთელი წლის მიმოხილვა. რაზეც მთელი გუნდი შრომობდით და მუშაობდით. რა შეგიძლია გამოყო? როგორც განსაკუთრებული მიღწევები და პრობლემები და შესაბამისად მცირედი ბლოკი ასევე ანალიზისა გააკეთო იმ გამოწვევებთან დაკავშირებით, რაც ენერგოსისტემას, ქართულ ენერგეტიკას რჩება თქვენი გადმოსახედიდან. ხადია 2017 წელი დაიხურა, შესაბამისად შეგვიძლია დავინახოთ რა სიტუაცია იყო გასულ წელს. მნიშვნელოვანი რაც არის ყველაზე მთავარი არის რომ 7.7%-იანი ზრდა გვაქვს მოხმარების, ესეთი მაღალი მოხმარების ზრდა წინა წლებში არ მქონია. მაგალითად 2016 წელს 6.2%-იანი ზრდა იყო და წინა 5 წლის საშუალო მაჩვენებელი 3.6% იყო. ანუ საკმაოდ მნიშვნელოვანი ზრდა არის მოხმარების 7.7%. მომავალშიც იგეგმება მოხმარების ესეთივე ზრდა 7.1%-იანი ზრდა აქვს 2018 წელს. ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა რაც გამოჩნდა ამ წელს და იგეგმება არის ზრდადი მოხმარების დაკმაყოფილების გზების მოფიქრება. 2017 წელმა ჩვენა რომ ეს ზრდა სრულად დაკმაყოფილდა იმპორტით.
გამომდინარე იქიდან, რომ ადგილობრივ გენერაციაში ზრდა მნიშვნელოვანი არ ყოფილა, შესაბამისად ეს ზრდა სრულად აკმაყოფილდა იმპორტით. მომავალ წელს 2018 წლის პროგნოზს ვუყურებთ 30%-იანი ზრდა გვაქვს იმპორტის დაგეგმილი და გამოწვევა ზუსტად ის არის, რომ ის pipeline პროექტების რაც არის დაგეგმილი, ზუსტად იმისთვის არის, რომ ეს იმპორტის რაოდენობა ასე თუ ისე შემცირდეს. და ჩანაცვლდეს, ხო? და ჩანაცვლდეს, სრული ჩანაცვლება არ მოხდება, იმიტომ რომ ტექნიკურად იმპორტი მაინც საჭიროა, სინქრონისთვის და ასე შემდეგ. თუმცა რაოდენობის შემცირება ნამდვილად შესაძლებელია და pipeline-ს თუ შევხედავთ, ეს ნამდვილად 5 წლიან პერსპექტივაში ასეა. მოთხოვნის ზრდა პროგნოზირებულზე რამდენით იყო აცდენილი, თუ იყო ამ შემთხვევაში რაიმე სახის რისკები, რომ თქვა დაკმაყოფილება ვერ მოგვეხერხებინა. ეს მაჩვენებელი, რომელიც საკმაოდ მაღალი არის, იყო თუ არა წინასწარ პროგნოზით გათვალისწინებული? პროგნოზით გათვალისწინებული იყო რაღაც ზრდის ტემპი, პროგნოზი პერიოდულად იცვლება და კორექტირდება. ყოველ შემთხვევაში დაგეგმილთან დიდი აცდენა არ არის. ამ მდგომარეობისთვის სახელმწიფო ელექტროსისტემის მხრიდან და სახელმწიფოს მხრიდან მზადება არის. სწორედ ამიტომ არის, რომ მოთხოვნა მოწესრიგება ყოველთვის ერთმანეთის ტოლია და გეგმაც შესაბამისად პერიოდულად კორექტირდება. ბოლო კორექტირება გეგმის მოხდა სექტემბერში და ფაქტიურად ერთ-ერთზე დაემთხვა სექტემბრის გეგმას საბოლოო სურათი. რომელი ქვეყნებიდან მე ვიცი, მაგრამ ეს ჩემი კითხვა არის, იმიტომ რომ ეს განსაკუთრებულად პოლიტიკურ ქარებს დააცხრობს ეს სტატისტიკა, მოხდა რეალურად იმპორტი, აი ამ გაზრდილი მოთხოვნის შესაბამისად, მე ვიცი, რომ ეს ძირითადად 3 ქვეყნისგან იყო და თქვენ გამოიანგარიშეთ ასევე პროცენტული გადანაწილება წილის და მიხედვით. ძირითადად წლის განმავლობაში აზერბაიჯანიდან ხდებოდა იმპორტი, იყო რუსეთიც და მცირე რაოდენობით სომხეთიც, წილობრივად წლის ჯამში დაჯდა 60-30 8.5, რაც არის ფაქტიურად უმსხვილესი მომწოდებელი არის აზერბაიჯანი, დანარჩენი რუსეთი და მცირედით სომხეთი. ადგილობრივი გენერაციის კუთხით გამოყოფდი ორ მნიშვნელოვან ამბავს, რაც წლის განმავლობაში ხდებოდა. ერთი იყო ენგურის შეჩერება თებერვლის თვეში, რამაც ენგურის გამომშავება ზამთრის პერიოდში საკმაოდ დაწია. ეს ერთ-ერთი მიზეზიც არის იმპორტის ზრდის. ზამთრის პერიოდში, სადაც თქვენ სეზონურობის მიხედვით ალბათ გახსოვთ, რომ ზამთრის პერიოდში უფრო მეტი იმპორტი გვაქვს. ამ პერიოდში ენგურის შეჩერება ნიშნავდა, რომ უფრო დეფიციტი იყო ჰიდროგენერაციაში, რამაც და იმპორტი. და ჰესების თვალსაზრისით მნიშვნელოვანი ის იყო, რომ დარიალი სრულად მუშაობდა წელს 16-ის დეკემბერში, რომელიც გაეშვა, ხელვაჩაური ჰესის გაეშვა და შუახევი, რამაც მნიშვნელოვნად გაზარდა ჰესების გენერაცია. და ფაქტიურად ეს ჰესები რო არ გაზრდილიყო, ჰესებში კლება გვექნებოდა და კიდევ უფრო მეტი იმპორტი დაგჭირდებოდა. და 2018 წელს უკვე გამოჩნდება ამ სადგურების გავლენა გენერაციის კუთხით. ისინი მეტ მონაწილეობას მიიღებენ ზრდაში, ან ჰიდროგენერაციის 7.5%-იანი ზრდა არის დაგეგმილი 2018 წელს და ძირითადად მოვა ამ ახალ სადგურებზე, რომლებიც მასშტაბური იყო ადგილობრივი გენერაციის კლება, რომელიც ჩანაცვლა რეალურად იმპორტით, რა მოცულობაზე არის საუბარი. ადგილობრივ გენერაციაში წლიდან წელზე რაც ავადარებთ, კლება ფაქტიურად არ მქონია, სადღაც 1%-იანი კლება იყო ჰიდროგენერაციაში, რაც უბრალოდ სეზონურობის დამსახურებაა. თბო გენერაციაში კლება საერთოდ არ ყოფილა, ასე რომ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ადგილობრივი გენერაციის ხარჯზე იმპორტის ზრდა არ მომხდარა. ეს რიცხობრივად თუ შევხედავთ, არის მხოლოდ სეზონურობის გამო. სეზონურობის გამო, ანუ ზამთარში ცოტა ნაკლები გენერაცია ჰიდროს, როგორც უკვე აღნიშნა, სამაგიეროდ ექსპორტი გაიზარდა. 22%-იანი ზრდა გვაქვს ექსპორტში, რაც აგრეთვე აი ამ სეზონურობის გამო სეზონურობის გავლენით არის ამ შემთხვევაში დაფიქსირებული. თუმცა დეკემბრის განსხვავებული, რომელიც ყველაზე მაღალ მაჩვენებელს უკავშირდება, საერთოდ ესეც სეზონურობის გავლენა არის ისევ ადგილობრივ გენერაციას. დეკემბერში მეტი მოხმარება გვაქვს. თქვენს კვლევაში მარიამ ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი დაიკავა ტარიფების ზრდამ, ანუ იდენტიფიცირებამ და იმავდროულად სრულყოფილად არის მიმოხილული იმ კომპანიების ეგრეთ წოდებული საინვესტიციო ვალდებულებები, ცოტა რთული სათქმელია, მაგრამ გეგმა მათი, რასაც ისინი გეგმავენ უახლოესი 2-3 წლის განმავლობაში და ეს ეხება თითქმის ყველა კომპანიას დაწყებული თელასიდან, დამთავრებული იგივე Georgian Water and Power-ით და სხვებით. აქაც საკმაოდ დამბიჟდავი ციფრებია. კი ბატონო.
მთლიან რეგულირებულ დარგში, რაც არიან კომუნალური მომსახურების მიწოდება, სრულად რეგულირებულია სემეკის მიერ და მათ უწესდებათ ტარიფი. არსებობს საინვესტიციო გეგმა, რომელსაც სემეკი ამტკიცებს, რომელიც გათვალისწინებულია ტარიფში და აგრეთვე არსებობს ქსელის განვითარების გეგმა, რომელიც აქვს უკვე თელას, ენერგოპროს, სახელმწიფო ელექტროსისტემას, რაც გულისხმობს გადამცემი ხაზების რემონტს და ასე შემდეგ. ეს უფრო დიდ პერიოდს მოიცავს, 5 წლიანი არსებობს თელასისთვის და ენერგოპროსთვის და 10 წლიანი სახელმწიფო ელექტროსისტემისთვის. ჯამურად საკმაოდ დიდ რიცხვებზე არის ლაპარაკი, სადღაც 200 მილიონ ლარზე იყო ლაპარაკი ჰესაბში ინვესტიციის ჩადების კუთხით, 124 მილიონ ლარზე იყო ლაპარაკი წყალმომარაგებაში ინვესტიციაზე, სადღაც 600 მილიონი უნდა ჩაიდოს ქსელის რეაბილიტაციაზე, ელექტროქსელს გულისხმობ. ჯამურად სადღაც 1,2-1,3 მილიარდ ლარზე არის ლაპარაკი, ალბათ 5 წლიანი პერიოდის განმავლობაში. 5 წლიანი პერიოდის განმავლობაში. ეს კარგია, იმიტომ რომ მოსახლეობის რაოდენობა იზრდება, ანუ აბონენტთა რიცხვი იზრდება, ქსელის უსაფრთხოება უკვე უზრუნველყოფს არა მარტო მოსახლეობისთვის ელექტროენერგიის მიწოდების უსაფრთხოებას, არამედ ტრანზიტის შესაძლებლობებს, გააფართოვებს და ასე შემდეგ. მაგრამ კიდევ რას გამოყოფთი ეს მნიშვნელოვანს და იდენტიფიცირებულს თქვენს ანალიტიკაში, რაც პოტენციური ინვესტორებს, რომლითაც ეს დარგი კვლავ მიმზიდველად ხდება, რა არის ის ძირითადი გზავნილი გალტენ-ტაგარტისგან? ამ მიმოხილვაში ერთი დიდი ნიუსი გავაჟღერეთ, რაც არის ის, რომ გაუქმდა PPA-ების ინსტიტუტი. სავალდებულო შესყიდვა. PPA რო განმარტოთ არის გარანტირებული შესყიდვის ხელშეკრულება, რომელსაც სახელმწიფოს წარმომადგენელი ესკო აფორმებდა ინვესტორთან. ეს გულისხმობდა, რომ რაღაც 10 წლიანი პერიოდის განმავლობაში კონკრეტული თვეების მიხედვით მოხდებოდა გარანტირებულ ტარიფად ელექტროენერგიის შესყიდვა. ეს ვრცელდებოდა, ეს წესი ვრცელდებოდა იმ პროექტებზე, რომელიც იყო ენერგეტიკის სამინისტროს მიერ დამტკიცებულ ნუსხაში. და სწორედ აი ამ კრიტერიუმით ვინც უფრო ნაკლებ ტარიფს მოითხოვდა, ხდებოდა ხოლმე შერჩევა ინვესტორის. დღეის მდგომარეობით ეს მიდგომა გაუქმდა, ანუ PPA-ს ტარიფი აღარ გაიცემა არც ერთ პროექტზე, არც ნუსხაში შემავალზე, არც ნუსხის გარეთ არსებულზე და მათი პირდაპირ მოლაპარაკების საკითხი იქნება, ვისთან მოახდენენ ელექტროენერგიის შესყიდვას. რამდენად არის ეს პლუსი? და რეალურად რას მისცემთ? ეს არის ერთ-ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი თავისუფალი ბაზრისკენ. კიდევ ერთი ნაწილი, რომელსაც გამოყოფდი, არის რომ 1 მაისიდან პირდაპირ მომხმარებლები, ანუ მსხვილი კომპანიები გახდებიან ვალდებული, რომ გახდათ პირდაპირ მომხმარებელი. ეს რას ნიშნავს? გავმარტოთ. დღეს ყველა მსხვილი საწარმო არის ორი კომპანიის GVP-ის და მანგანეზის გარდა, ჯორჯიან მანგანეზის გარდა, ამ ორი კომპანიის გარდა ყველა დანარჩენი მსხვილი საწარმო არის თელასის და ენერგოპროს აბონენტი. 2018 წლის 1 მაისიდან მსხვილი საწარმოები ვალდებულები იქნებიან, რომ პირდაპირ შეისყიდან ელექტროენერგია. ეს ნიშნავს, რომ მათ უნდა გააფორმონ პირდაპირ ხელშეკრულება ნებისმიერ ჰესთან. ეს პირობითად მომავალ ამ პირდაპირ ხელშეკრულებით მოლაპარაკებულ ფასადს უნდა შეისყიდან ელექტროენერგია. ეს უკვე გააჩენს ბაზრის პრეცედენტს, მოლაპარაკებული ფასის პრეცედენტს და უკვე აი ამ პრეცედენტზე დაყრდნობით ჩამოყალიბდება საბაზრო ფასი როგორც ასეთი და უკვე PPA-ის მაგივრად ეს საბაზრო ფასი გახდება მანიშნებელი ინვესტორისთვის ღირს თუ არა მშენებლობის გაგრძელება. რაც უფრო მეტი კომპანია იქნება თავისუფალ ბაზარზე, მით უფრო თავისუფალი ბაზრის პრინციპებზე გადავალთ და უფრო ბაზარზე ორიენტირებული სტიმულები წავა ინვესტორებთან. მიღმა იმისა, რომ სავალუტო ფონდი PPA-სთან დაკავშირებით მუდმივად ხედავდა ფისკალურ რისკებს და უყენებდა ამ პრეტენზიას საქართველოს მთავრობას და იყო დაჟინებული რეკომენდაცია მისი გაუქმებისა ბოლო წლების განმავლობაში. სწორად გაგიგეთ თუ არა, თქვენ ვერ ხედავთ დრამატულ რისკებს საიმისოთ, რომ ინვესტიციები და მიმზიდველობა სექტორისა შესაძლოა შემდეგ წლებში შემცირდეს. სწორად გავიგე? დიახ, სწორად გავიგე. 90-მდე PPA გაფორმებული სადგური უკვე არსებობს, რომლებიც ნაწილი მშენებლობის ეტაპზეა, ნაწილი განვითარების ეტაპზეა. ან იმათ არავინ ხელს არ ახლებს ის PPA-ები ძალაშია. ან რაღაც გარდამავალ 3 წლიან პერიოდში, სადაც შეიძლება ვხედავდეთ რაღაც შეფერხებებს ინვესტიციის კუთხით, ეს პროექტები აუცილებლად გაგრძელდება და დასრულდება. თუმცა მე ვერც იმას
ვერ ხედავ, რომ ეს 3 წელი შეჩერება იქნება, იმიტომ რომ უკვე გაიხსნა ბაზარი და ბაზრის სტიმულები ნელ-ნელა წამოვა უკვე პროექტებზე და ანუ განვითარების ეტაპს ისედაც ჭირდება 3 წლიანი პერიოდი და რაღაც 100-მდე პროექტი არის ახლა feasibility-ის ეტაპზე, რომლებიც კვლევის მდგომარეობაში არიან, მათ არ აქვთ PPA და უკვე დააკვირდებიან პარალელურად ბაზარს და პარალელურად იმ ტექნიკურ შესაძლებლობებს, რომლებიც აქვთ ბაზარზე. კითხვა გააქვს? კი, ფასებთან დაკავშირებით მინდა დავაზუსტო ინფორმაცია, რომელიც საქართველოს და თურქეთის ფასებთან რამდენად არის სხვაობა ჩვენ ამ სტუდიაშიც მოვისმინეთ საუბარი, რომ იმდენად შეიცვალა რეალურად ფასები თურქეთში, რომ გარკვეულწილად ინვესტორებისათვის გაჩნდა კითხვა, რამდენად შეიძლება გრძელვადიანად ეფიქრათ სწორედ ამ ენერგეტიკაში ინვესტიციების ჩადებასთან დაკავშირებით. რა ხდება დღეს და რამდენად ხედავთ საომავლო პერსპექტივაში ამ მიმართულებით ინვესტორების ინტერესის შენარჩუნების შესაძლებლობას? კი ბატონო, გეტყვით. ფასებთან დაკავშირებით როგორც სიტუაცია. თურქეთის ბაზარი ყოველთვის იყო ჩვენთვის საინტერესო ბაზარი, იმიტომ რომ საქართველოსთან ექსპორტი ძირითადად მოიაზრება თურქეთში. თურქეთში ბოლო წლების განმავლობაში არის საგრძნობი კლება ფასების, თუმცა უფრო დრამატული კლება იყო დაუშვათ 2 წლის წინ, ვიდრე წელს. ისედაც დაბალი ბაზაა და ისე მნიშვნელოვნად აღარ იკლებს, წელს უკვე რაღაც თვეების განმავლობაში ზრდასაც კი ვხედავდით. თუმცა ფასი არის დაბალი. ასე ვთქვათ, პარალელურად საქართველოს ფასებს რა შევხედოთ, იმპორტის ფასებშიც კლება გვაქვს, რაც დადებითი სიტუაცია არის ზრდადი იმპორტის ფარგლებში, თუმცა ადგილობრივ ბაზარს და საბალანსო ელექტროენერგიის ფასს უყურებენ ხოლმე, რაც არის იმპორტის და ასე შემდეგ უკონტრაქტო ელექტროენერგიის საშუალო ფასი არის, რაც ცოტა გაზრდილია წელს, თუმცა მხოლოდ იმიტომ, რომ იმპორტის რაოდენობა გქონდა დიდი. ასე ვთქვათ, ფასებს რო დავაკვირდეთ საქართველოს თურქეთის, ისეთ მნიშვნელოვან სხვაობებს ვეღარ ვხედავთ გარკვეულ თვეებში, თუმცა საფრთხის თვეებში მაინც საინტერესოა თურქეთის ბაზარი, მაინც ხდება თურქეთში ექსპორტი, წლევანდელ ექსპორტს რო დავაკვირდეთ, ცოტა უფრო დივერსიფიცირებული გახდა ბაზარი. მარტო თურქეთზე არ იყო კონცენტრირებული რაღაც რაოდენობა, სამხრეთშიც გავიდა ეს უკვე გვაძლევს თავისუფლებას არჩევანის, ასე ვთქვათ. და კიდევ უფრო საინტერესო პუნქტი ინვესტორებისათვის ამ შემთხვევაში როცა არსებობს. მეგონი არჩეულებრივია. კი მითხრეს და გამაფრთხილეს მუშინ ოთარ შარიქაძემ და ნინო პაპავამ არაჩვეულებრივი ადამიანი მეც არ გავჩერებული, მაგრამ მარტო აი ესეთი დებიუტებისთვის და მარტო ესეთი წარმოჩინებისთვის ღირს BMG-ს მუდმივი არსებობა მედია ბაზარზე, რომ გალტენტაგარტის ანალიტიკოსი მარიამ ჩახვაშვილი და მსგავსი ისინი მუდმივად იყვნენ და ჩაგაყენონ საქმის კურსში სხვადასხვა დარგებში მიმდინარე ტენდენციების შესახებ. მე მიხარია, რომ ეს მხოლოდ ჩვენი თანამშრომლობის დასაწყისია. ძალიან დიდი მადლობა. წარმოგიდგენს გისურვებთ. მადლობა. მარიამ ჩახვაშვილთან საუბარი დავასრულეთ. ჩვენ ახლა გველის შედარებით გრძელვადიანი ამინდის პროგნოზი თქვენ გექნებათ ახლა საშუალება დააკვირდეთ მინიმუმ 3 დღის შემდეგი 3 დღის განმავლობაში როგორი იქნება ამინდის პროგნოზი და შემდგომ უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს წარმომადგენელს სტუმრობთ თათია ჩაფიჩაძესთან ერთად და გველოდეთ ძალიან საინტერესო თემით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. შინაგანი საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოში რიგები არასაკმარისი აღმოჩნდა იმისთვის, რომ ვადაგასული მართვის მოწმობები ყველა შეეცვალა. 2018 წლის 1 იანვრამდე მიცემული ვადა შესაბამისად გადაიწია და მართვის მოწმობაც უკვე დასახლებულ კატეგორიაში ხვდება, შეუძლიათ შეცვალონ 1 აპრილამდე. ვადაგასული მართვის მოწმობის განახლება ჯანმრთელობის ცნობის საფუძველზე ხდება. კიდევ რა არის საჭირო იმისთვის, რომ მართვის მოწმობამ ძალა არ დაკარგოს, კიდევ ერთხელ მას მიძღლობ მომსახურების სააგენტოს სერვისების ცენტრალური ბიუროს უფროს და თათია ჩაბუჩაძესთან ერთად ეს ყველაფერი ძალიან საინტერესო თემებზე უნდა ვისაუბროთ. იმედა მაკასარაშვილს მომსახურების სააგენტოს სერვისების ცენტრალური ბიუროს უფროს მივესალმები. მოგესალმებით. თათია დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. რეკლამის დროს საინტერესო დიალოგი ქონდა და ამიტომ პირველ კითხვას ასე დავსვამ, რომ გადაწიეთ ვადა მერე რა. მოგეხსენებათ, ვადა გადაიწია და 2006 წლის 1 აპრილამდე გაცემული მართვის იურიდიული ძალა შეუნარჩუნდათ 2018 წლის 1 აპრილამდე. შესაბამისად, მათ ვინც ვერ მოასწრეს 1 იანვრამდე მართვის განახლება შეცვლა. შესაძლებლობა ეძლევათ მიაკითხონ მომსახურების სააგენტოს სტრუქტურულ ერთეულებს, წარადგინონ მართვის მოწმობა, პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი, ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ცნობა და საფასურის გადახდის დამადასტურებელი ქვითარი, რის საფუძველზეც მოხდება მათი მართვის განახლება, შეცვლა და გაიცემა ახალი მართვის. დღესდღეობით დაახლოებით ჩვენი მონაცემებით დარჩენილია 50,000-მდე ესეთი მართვის, თუმცა არ აქვს ინფორმაცია მათი ფლობელები რამდენად აქტიურად იყენებენ ამ მართვის და არის თუ არა საერთოდ ხმარებაში მართვის. მინდა განმარტო აქვე ისიც, რომ იმ პირებს, ვინც ვერ მოასწრეს 1 აპრილამდე თავიანთი მართვის შეცვლას, 1 აპრილის შემდეგაც ექნებათ შესაძლებლობა გამოცვალონ თავიანთი მართვის. იგივე პროცედურის გავლა მოუწევთ, არანაირი დამატებითი საგამოსტო პროცედურების გატარება არ დაჭირდებათ, შესაბამისად უბრალოდ მათ არ ექნებათ უფლება 1 აპრილის შემდეგ მართონ სატრანსპორტო საშუალებები და დაჯდნენ როგორც საჭესთან როგორც სკოლები. დანარჩენი შეცვლის პროცედურები დარჩება იგივე. ამ 50,000-დან ნამდვილად არ ვიცით, რამდენი იყენებს აქტიურად თავის მართვის მოწმობას. ფაქტია, რომ დღესდღეობით მომსახურების სააგენტოში ხალხალობა არ შეინიშნება, მიუხედავად იმისა, რომ 1 აპრილამდე გადაიწია და 1 აპრილს ტრადიციულად, რაც ამ დღეს ახლავს, გერი დიდი ღიმილი, იმიტომ ღიმილის დღეა, დაახლოებით 50,000 კაცს მიმართავთ ეხლა, რაც როგორც დაგვიანოს ბატონმა იმედამ, მე უბრალოდ ვერ წარმოვიდგინე, რიგში მაზოხიზმთან გვაქვს საქმე თუ რა არის, რიგში დგომა მოგწონ თუ იქ რიგში დგომა მერე და საუბარი რომ აი მე როგორი რიგებია, გამორიცხულია. არა იმიტომ რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ გადაიტანა და გაახანგრძლივა ეს ვადა. ჩვეულებრივად მივყვებით ამ თემას, რომ თებერვალში მთელი მარტი 60 დღე არის წინ გამოიყენოთ საიმისოდ რომ მიხვიდეთ და რიგის გარეშე სრული სიხალვათია. სრული სიხალვათია, რიგი არაფერი არ არის. აიღოთ და შეცვალოთ ეს მართვის მოწმობა. რამდენმა მოასწრო პირველად ჯერზე დათქმულ ვადაში ჩატეულიყო? საკმაოდ ბევრმა შეცვალა მართვის მოწმობა დაახლოებით ჩვენ ამ პერიოდის განმავლობაში სადღაც 150-160,000-მდე მართვის შეცვლა განახლება გავაკეთეთ მთელი 2017 წლის განმავლობაში. შესაბამისად, ბევრმა მოასწრო და განაახლა მართვის მოწმობა. დარჩენილი რაოდენობა სადაც შეეხება კიდე გადაწყვეტ ვადას? არა, ვადა აღარ გადაიწეს ნამდვილად, იმიტომ რომ ამის აუცილებლობა არ არის. დღესდღეობით ნამდვილად არ არის ხალხმოვლობა, არ არის მოთხოვნა მართვის შეცვლაზე. იმედია, ყველანი ბოლო დღისთვის არ იტოვებენ და ბოლო დღეს არ აპირებენ მოსვლას მომსახურების სააგენტოში. რა ვიცი, თუ ისინი ვერ შეცვლიან და ვერ მოასწრებენ მართვის შეცვლას, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ მათ ერთადერთი რაცაც შეძლებათ, ეს არის რომ დაჯდნენ საჭესთან როგორც სკოლები. დანარჩენი შეცვლის პროცედურები იგივე რჩება, ნებისმიერ დროს შეუძლიათ გამოცხადნენ მომსახურების სააგენტოში, არ დაჭირდება არც თეორიული, არც პრაქტიკული გამოცდის ჩაბარება, უბრალოდ შეცვლიან და ჯანმრთელობის ცნობის საფუძველზე შეცვლიან მართვის მოწმობას განაახლებენ და ექნებათ ახალი მართვის მოწმობები.
კიდევ ერთი საკითხი სხვათაშორის მართვის მოწმობებთან დაკავშირებით, რომელიცაც უნდა ვაღიარო, არასოდეს დავინტერესებულ ვარ და მხოლოდ მას შემდეგ მოხდა ჩვენს ინტერესში, რაც სოციალურ ქსელში დაგვიკავშირდა BMG-ს და გკითხეს, რამდენად შესაძლებელი იყო ამ საკითხის გამორკვევა. ჩვენც რა თქმა უნდა დავიწყეთ ამ ყველაფერში გარკვევა, თათია ჩაფიჩაძეს პრინციპში მიბარდა თემა, რომ გაგვირკვია, რამდენად არის შესაძლებელი, ან როდიდან არის შესაძლებელი, რომ საქართველოში მიღებული მართვის მოწმობის რეალურად ვალიდაცია მოხდეს საზღვარგარეთ. კონკრეტულად კი ეს საკითხი ეხებოდა და დაინტერესებული იყო ის ადამიანი, რომელიც ამ შემთხვევაში ინტერესდებოდა ევროკავშირის ქვეყნებში ქართველი იმიგრანტების ცხოვრებისა და მუშაობის პერიოდში მართვის მოწმობის ვალიდაციის საკითხზე. სანამ ბატონი იმედასგან მოვისმენთ პასუხებს და განმარტებებს ამ თემაზე, თათიამ რა ინფორმაცია შეაგროვა, მან მინდა რომ გამოგიყვანოს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. დიახ, გასული წლის ივლისში საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის იმჟამინდელმა მოადგილემ შალვა ხუციშვილმა განაცხადა, რომ ქართული მხარე მართვის მოწმობის აღიარების კუთხით ევროკავშირის ქვეყნებთან მუშაობის გააქტიურებას გეგმავდა. როგორც ხუციშვილმა აღნიშნა, ამ თემაზე რამდენიმე ქვეყანასთან აქტიური დიალოგი უკვე დაწყებულიც კი იყო. სწორედ ეს განცხადება გახდა იმის საფუძველი, რომ სულ ცოტა ხნის წინ, როგორც უკვე აღინიშნა, BMG-ს გუნდმა თემაზე ქართველი ემიგრანტებისგან რამდენიმე წერილი მიიღო. ჩვენთან გამოგზავნილ შეტყობინებებში ისინი იმ პრობლემებზე საუბრობენ, რომელიც მათ მართვის მოწმობის არაღიარების გამო სამუშაოს დაწყების დროს ექმნებათ. ჩვენ რა თქმა უნდა დავინტერესდით შინაგან საქმეთა სამინისტროს დიალოგის შედეგებით, თუმცა როგორც პრესსამსახურმა განგვიმარტა, ამ ეტაპზე რაიმე კონკრეტული შედეგები მოლაპარაკებებს არ გამოუღია და პროცესი გრძელდება. რამდენად რეალურია საქართველოში გაცემული მართვის მოწმობის კონვერტაცია ევროკავშირის ქვეყნებში, ამ თემაზე ჩვენ რამდენიმე ორგანიზაციის წარმომადგენლის აზრიც მოვისმინეთ. საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისათვის გამგეობის თავმჯდომარე ეკალალიაშვილი ამბობს, რომ რაიმე ტიპის შედეგებზე საუბარი და საერთოდ დიალოგის დაწყება ევროკავშირის ქვეყნებთან ამ მიმართულებით შეუძლებელია მანამ, სანამ მართვის მოწმობის პრაქტიკული გამოცდის ქუჩაში გადატანა და გამოცდების გართულება არ მოხდება. ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს თუ როგორ ვიღებთ მართვის მოწმობას ჩვენს ქვეყანაში, ჯერ ცოტა შორს ვართ ევროკავშირის სტანდარტებისგან. დღეს პირი, რომელიც აიღებს მართვის მოწმობას, ხშირ შემთხვევაში უჭირს ავტომობილის მართვა და აუცილებელი არის გამკაცრდეს ზომები, იქნეს გადატანილი გამოცდა ქალაქის რეალურ სივრცეში, ეს ერთი, მაგრამ აუცილებელი ასევე თეორიული ცოდნა კვალიფიციურად მიიღონ მართვის მოწმობის მსურველებმა. გამოცდების გართულებისა და ავტოსკოლების ერთგვარი რეორგანიზაციის აუცილებლობაზე საუბრობს საქართველოს ტრანსპორტისა და გზების ასოციაციის ხელმძღვანელიც. როგორც დავით მესხიშვილი განმარტავს, ამ დროისთვის ქვეყანაში 1000-ზე მეტი ავტოსკოლა ფუნქციონირებს, რომელთა დიდი ნაწილი მომხმარებლებს გამოცდების ჩაბარებას ეგრეთ წოდებული კოდირების გზით სთავაზობს. ასეთ პირობებში კი საერთაშორისო დონეზე მისი აღიარება ფაქტობრივად წარმოუდგენელია. პრობლემა ამის გამო იშლება ორ ნაწილად. ერთი ავტოსაგზაო შემთხვევები, რომელიც კატასტროფული რაოდენობით ხდება საქართველოში და გარდაცვლილების და დაშავებულების რაოდენობა და მეორე მხრივ ეს საერთაშორისო აღიარების დონეზე. საქართველოს მიღებული აქვს ევროდირექტივა იმისთვის, რომ 2018 წლის 1 ოქტომბრამდე დანერგოს გამოცდა მაგალითად პრაქტიკული გამოცდა რეალურ სივრცეში, თუმცა ამას უნდა მოყვეს ავტოსკოლების რეორგანიზაცია, იმიტომ რომ თუ ადამიანმა არაფერი არ იცის რეალურ სივრცეში როგორ დასვავ გამოსაცდელად, მთელი ჯაჭვია რეფორმების და როგორც წესი აქ ველოდებით. ახლა 2018 წლის 1 სექტემბერი როდის მოვა ბოლო, ასე ვთქვა, დედლაინი, რომ მაშინ მაინდა-მაინც იმ დღეს გავაკეთოთ. სინამდვილეში ამის დანერგვა შეიძლება და ბევრად ადრე, იმიტომ რომ ეს ევროდირექტივა ცნობილია უკვე წლებია. სწორედ ამ თემაზე უნდა განვაგრძოთ ახლა ჩვენ სტუმართან ერთად საუბარი. ბატონო, იმედა თუ შეიძლება რომ გითხრათ, როგორც ვიცი 2018 წლის პირველი ნახევარი იყო დასახელებული იმ ვადად, როცა უნდა მოხდეს პრაქტიკული გამოცდის გარესივრცეში გადატანაზე მუშაობა, როგორ მიმდინარეობს მუშაობის პროცესი, თუ გვაქვს უკვე რაიმე კონკრეტული შედეგები და რაღაც ინფორმაცია სად გაკეთდება ეს? რა თქმა უნდა, შედეგები გვაქვს, კონკრეტული ნაბიჯები გადადგმულია, პროექტირების პროცესი დასრულებულია. ჩვენ მოვახდინეთ ყველა იმ პროექტის შეჯერება და განხილვა, რომელიც უკავშირდებოდა მართვის რეალურ პირობებში გატანას, ქალაქის პირობებში ჩაბარებას, მართვის პრაქტიკული გამოცდის. ამ ეტაპზე უკვე საკანონმდებლო ცვლილებებზე არის საუბარი, რომელიც უნდა იქნეს მიღებული და მოსახურების სააგენტო უკვე როგორც იყო დაანონსებული 2018 წლის პირველ ნახევარში მიიღებს მართვის პრაქტიკულ გამოცდებს ქალაქის პირობებში, რეალურ მოძრაობაში და შესაბამისად ამ კუთხით
გამოცდის გართულებას ველოდებით უკვე 2018 წლის პირველი ნახევრიდან. ინფრასტრუქტურული მიმართულებით გაქვთ უკვე რაღაც კონკრეტული სამუშაო შესრულებული, იმიტომ რომ ეს არ უნდა იყოს როგორც ვიცით, მხოლოდ რაღაც ერთ ადგილას ქალაქში, უნდა იყოს ბევრი ლოკაცია, რომ ისევ არ ქონდეს ადგილი რაღაცა დაზეპირებას და ისე გამოცდის ჩაბარებას. ბატონო, მოგახსენებთ, მომსახურების სააგენტო გამოცდებს ჩაიბარებს და გამოცდებს მიიღებს ყველა იმ ლოკაციაზე, სადაც განთავსებულია მომსახურების სააგენტოს სერვის ცენტრები, სტრუქტურული ერთეულები და შესაბამისად ყველა იმ ადგილას, სადაც მოხდება მართლმსაჯულების პრაქტიკული გამოცდის მიღება ქალაქის პირობებში და შემუშავებული იქნება არაერთი მარშრუტი იმის გამო, რომ არ მოხდეს დაზეპირება, არ მოხდეს კონკრეტული მარშრუტების შესწავლა და მერე იმ მარშრუტებზე მოძრაობის ადვილად დაზეპირება, ესე ვთქვათ. ამ დროს შენარჩუნებული იქნება ბოდიში კომპიუტერული მექანიზმი, როდესაც ქულების სისტემით ხდება დაცვა პრაქტიკული გამოცდისას, სანამ თქვათ საბოლოო შედეგს დაგება. ეს იქნება შერეული სისტემა, როგორც კომპიუტერული, ისე სუბიექტური შეფასების სისტემა დამოკიდებული იქნება როგორც ელექტრონულ სისტემაზე, ისე თვითონ გამოცდილზეც. ავტოსკოლებთან მიმართებით ხომ არ გეგმოთ რაიმე კონკრეტულ ლიცენზირებას ან რაღაც გართულებას ამ მიმართულებით? დაკავშირებით მიმდინარეობს ღია კონსულტაციები, მიმდინარეობს სამუშაოები, ეს საკითხი განხილული იქნა არაერთხელ ჩვენს მიერ, როგორც ავტოსკოლებთან, ისე სამთავრობო და არასამთავრობო სტრუქტურებთან. ეს საკითხი ეხლაც დამუშავების პროცესშია. მოგეხსენებათ, რომ ავტოსკოლა არის კერძო ბიზნესი, კერძო სუბიექტების ხელშია. შესაბამისად, ამ კუთხით არაერთგვაროვანი შეფასებები კეთდება, არაერთგვაროვანი მიმართულება და ამიტომ სიფრთხილეა საჭირო იმისათვის, რომ ავტოსკოლების რეგულაციები იქნეს შემოღებული. ჩვენ რა თქმა უნდა ვცდილობთ მივიღოთ ყველაზე კარგი პრაქტიკა, განახორციელოთ ჩვენ ქვეყანაში იმისათვის, რომ ის კანდიდატები, ვინც შემდგომში აპირებენ მართლმსაჯულების მისაღებ პრაქტიკული გამოცდის ჩაბარებას, მომზადებული მოვიდნენ მაღალ დონეზე და გამოცდები ჩააბარონ მაღალ დონეზე მომსახურების სააგენტოში. და კიდევ ერთი კითხვა, როდესაც გამომცდელი იქნება შეფასების ამ ნაწილში ჩართული, დაგჭირდება თუ არა თქვენი გუნდის ნაწილის გადამზადება ან რაღაცა დამატებითი, თქვათ მოსამზადებელი სამუშაოები გარდა ინფრასტრუქტურის ამ მიმართულებით. ეს პროცესი მიმდინარეობს, გრძელდება, დაწყებულია და გრძელდება. ჩვენ ვამზადებთ ჩვენს თანამშრომლებს იმ ხალხს, ვინც მიიღებს პრაქტიკულ გამოცდას ქალაქის პირობებში, რა თქმა უნდა, ეს სიახლეა, ნოვაცია ჩვენ ქვეყანაში დიდი ხანი უკვე აღარ ყოფილა პრაქტიკული გამოცდის მიღება ქალაქის პირობებში. შესაბამისად, ამის მომზადება უკვე დიდი ხანია დავიწყეთ, ზუსტად ამ პერიოდმა ამ მომზადება მოიწვა ეს დიდი გრძელი პერიოდი, რაც საჭირო იყო მართლმსაჯულების პრაქტიკული გამოცდის ქალაქში გატანასთან დაკავშირებით და აი ზუსტად ამიტომ მოვიდა 2018 წლის პირველ ნახევრამდე ეს საკითხი, რომ საჭირო იყო ინფრასტრუქტურის შექმნა, საჭირო იყო კადრების გადამზადება, საჭირო იყო საკანონმდებლო ცვლილებების განხორციელება, რომელიც მოითხოვდა კომპლექსურ სამუშაოს და ამ პროცესში ჩართულები იყვნენ როგორც სამთავრობო, ისე არასამთავრობო სტრუქტურები. ძალიან ბევრ სამთავრობო სტრუქტურის მხარდაჭერა გვჭირდება იმისათვის, რომ ჩვენ გავიდეთ და ქალაქის პირობებში ჩავიბაროთ მართლმსაჯულების მისაღები პრაქტიკული გამოცდა. დიდი მადლობა. თათია, პრინციპში ჩვენ შეგვიძლია შევაჯამოთ ჩვენი მაყურებლისათვის, რომ იქამდე სანამ არ მოხდება საგამოცდო, თქვათ, ფორმატის ისე შემუშავება, რომ ის სრულად ეთანხმებოდეს მათ შორის საერთაშორისო სტანდარტებს, იქამდე ვალიდაცია მართვის მოწმობების პრაქტიკულად შეუძლებელია. ხო, და ალბათ ერთი მაგრამ არსებობს კი და იმ შემთხვევაშიც თუ კი გართულდება და თუ კი გართულებულს აიღებენ იმ ადამიანების ბედი, ვისაც უკვე აღებული აქვს და ვინც ცხოვრობს ამ შემთხვევაში ვისი ინტერესიც იყო ეს ემიგრანტების, მათი მართვის მოწმობების თემა კიდე რაღაც კითხვის ნიშნის მეშտეს და მათი შეეხება ბოდიშვიხტი მართლმსაჯულების გამოყენება, ისე ნუ გავიგეთ, რომ ევროკავშირის და მსოფლიოს სხვა ქვეყნებში არ ხდება ქართული მართლმსაჯულების გამოყენება, რა თქმა უნდა ხდება, დასაშვებია და შესაძლებელია ქართული მართლმსაჯულებით მოგზაურობა არამარტო ევროპაში, არამედ მსოფლიოს ყველა ქვეყანაში. რაც შეეხება სამუშაო ნაწილს, ყველა ქვეყანას აქვს თავისი წესი, თავისი კანონმდებლობა, განსხვავებით შემდგომ უკვე კონვენციებისა, სადაც უკვე თვითონ განსაზღვრავს, რა ვადით დაუშვებს უცხო ქვეყანაში გაცემული მართლმსაჯულების მქონე პირს სამუშაოდ თავის ქვეყანაში, ან რა პირობებით დაუშვებს, ან როგორ შეცვლის უცხო ქვეყანაში გაცემულ მართლმსაჯულებს. ხშირად ესეთი ურთიერთობა დამყარებული არის ორ მხრივ შეთანხმებაზე.
რაზედაც აქტიურად მუშაობს დღესდღეობით შინაგანსაკუთრებთა სამინისტროს საერთაშორისო ურთიერთობათა დეპარტამენტი, აქტიურად მიმდინარეობს მოლაპარაკება არამარტო ევროკავშირის, არამედ სხვა ქვეყნებთანაც იმასთან დაკავშირებით, რომ აღიარებული იქნეს ქართული მართლმოწმობა და მარტივად მოხდეს ქართული მართლმოწმობის შეცვლა უკვე იმ ქვეყნებში. დიდი მადლობა თქვენ სრული და ამოწრავი ინფორმაციისათვის. იმედა ბაკასარაშვილს მომსახურების სააგენტო სერვისების ცენტრალური ბიუროს უფროს მასპინძლობდით საქმიან დილაში. პრინციპში ხა შეგვიძლია არის რომ უკვე დავაანონსოთ შოთას შემოსვლაც საქმიან დილაში, თუმცა წინ მოკლე სარეკლამო პაუზა გველოდება და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. პერიოდულად თემები დაავების განხილვისას, რომელიც კომპანიების და მომხმარებლების ურთიერთობის დარღვევებს ეხება ხოლმე, კონკრეტული მიზეზებით გადაწყვეტილებას დავალიანების ჩამოწერასთან დაკავშირებით იღებს. მიმდინარე წლის იანვარში გამართულ 9 საჯარო სხდომაზე 200-ზე მეტი საჩივარი იყო განხილული. თემების განმარტებით მოქალაქეთა საჩივრები მოიცავდა ხანდაზმულ დავალიანებებს, კომპანიების მიერ უსაფუძვლოდ დარიცხულ თანხებს, რიცხველების საფასურს, კომპანიის დადგენილებებს, აბონენტთა ადმინისტრაციულ სამართალდარღვევას ცნობის თაობაზე. კომისიის გადაწყვეტილებით ჩამოწერილი თანხების ოდენობა ჯამში შეადგინა 10207 ლარი. ეს მხოლოდ ერთი მონაცემია, თუმცა პერიოდულად ამის შესახებ ინფორმაციას ჩვენი მაყურებლები ისმენენ, BMG-ს კითხულობები კითხულობენ და არა მხოლოდ. სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად. სალმე ვარდიაშვილი, ენერგოომბუდსმენი გსტუმრობს და მაია მელიქიძე, სემეკის წევრი. მოგესალმებით. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. დილამშვიდობის. მოგესალმებით. ვახსენე, ეს არ არის ერთეული შემთხვევა და არც იშვიათი შემთხვევა, როდესაც ასეთი დაავების შედეგად გადაწყვეტილება მიიღება ჩამოწერასთან დაკავშირებით. აი, სტატისტიკას რომ მივყვეთ, უკვე ერთი და იგივე დარღვევებთან დაკავშირებით. აი, როგორ ჯობს, რა სიხშირით დგება აი ეს განხილვები? ჩემთვის ეს არის საინტერესო, ჩემთვის მომხმარებლებისთვის რა პერიოდულობით დგება ჩართულობა ამ განხილვებში ვისია? თქვენ როგორც უკვე სტაჟიანი, მაია შედარებით ახალი სისტემაში შემოერთებული, მაგრამ სტაჟიანი ეკონომისტით შესაბამისად და პროფესიონალი, მე მაინტერესებს თვითონ ეს პროცედურები, სალომე თუ შეიძლება. სიამოვნებით, დიდი მადლობა, ეს ძალიან კარგი თემაა ყოველთვის, იმიტომ რომ რაც მეც ვსაუბრობთ ამაზე, მეტი მომხმარებელი, მეტი მოქალაქე იგებს ამის თაობაზე და უკეთ იცის მე როგორ დაიცვას საკუთარი უფლებები. ამიტომ პირველი ეტაპი არის ის, რომ მოქალაქეს უჩნდება დაუშვათ კონკრეტული პრეტენზია ენერგოკომპანიის წინააღმდეგ და ყოველთვის მოუწოდებ რომ მომართოს ენერგოომბუდსმენის საპარადს. ნუ რასაკვირველია, მას უფლება აქვს პირდაპირ მიმართოს კომისიასაც, მაგრამ ჩვენ ვთავაზობთ ჩვენს, ასე ვთქვათ, დაუღალავ მომსახურებას მომხმარებლებს. ასე რომ მოგმართავს და პირველ რიგში დგება რეკომენდაცია, საზოგადოებრივი დამცველის რეკომენდაცია, რომელიც ეგზავნება ენერგოკომპანიას. ენერგოკომპანიების დიდი ნაწილი ითვალისწინებს რეკომენდაციებს და ჩვენ გვაქვს ასეთი პრაქტიკა, რომ ასე ვთქვათ, აი ამ მედიატორული საქმიანობით ვასრულებთ დავებს და მომხმარებელს დაუკმაყოფილდება თავის მოთხოვნა ჩვენი რეკომენდაციის საფუძველზე, ესე იგი ეს ნიშნავს, რომ პრობლემა ამოიწურა და აღარ მივმართავთ ადმინისტრაციულ წარმოებას. ამ შემთხვევაში უკვე სემექს, მაგრამ თუ ისე აღმოჩნდა, რომ კომპანიამ ჩვენი რეკომენდაცია არ გაითვალისწინა, მაგრამ მისთვის სავალდებულო არ არის. სავალდებულო არ არის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ომბუდსმენის რეკომენდაცია თავისთავად ეს არის სარეკომენდაციო ხასიათის, მაგრამ მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ წესების და კანონის მიხედვით ვეუბნებოდი, რასაც ვეუბნებოდი და მან არ გაითვალისწინა, უკვე ვიწყებ მის წინააღმდეგ ადმინისტრაციული საქმის წარმოებას, რაც იმას გულისხმობს, რომ შუამდგომლობით შევდივარ ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელ კომისიაში და ვითხოვ, რომ სამეკის საჯარო სხდომაზე უკვე წევრების მონაწილეობით საჯაროდ განვიხილოთ დავა ამ მოქალაქესა და კომპანიას შორის, სადაც მე ყოველთვის ვარ მომხმარებლის უფლებების დამცველი. სწორად გავიგე თუ არა, ანუ გამოდის, რომ თქვენ მუდმივ რეჟიმში ახორციელებთ ამას, ეს არ არის ნორმირებული, ანუ ეს არის კვირაში ერთხელ განხილვა. აი, კვირაში ერთხელ თუ კი მოასწრებს კომისია, ეს არის აი ყველაზე ცოტა და ყველაზე მინიმუმი. კი, ჩვენ შეგვიძლია ყოველდღიურად შორს არა ვარ დასასველი კომისიასთან დაკავშირებით. მაია, კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. არის თუ არა გამომდინარე იქიდან, რაც სალომემ ბრძანა, ეს ყველაფერი ნორმირებული თუ მომხმარებელთა უფლებები მიღმა დეკლარირებულისა რეალურად არის თავარი ზრუნვის საგანი სემეკისთვის. ცალსახად უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს.
უფრო მეტად დავაზუსტებ, ანუ შარშან 4.500.000 ლარის ჩამოწერა მოხდა. ანუ ეს საჯარო სხდომებზე განვიხილავთ აბსოლუტურად ყველა საკითხი, სხვადასხვა ტიპის საკითხები არის. ერთ-ერთი არის ბუნებრივია თქვენ ახსენეთ ხანდაზმული დავალიანებები და აქვე მინდა თქვენი ეთერით მივმართო ჩვენს მოსახლეობას და ვუთხრა რომ თუ კი კომუნალური საწარმოს მიმართ მათ აქვს დავალიანება და ამ დავალიანების წარმოშობიდან გასული არის 3 წელი და მეტი, მათ შეუძლიათ მომართონ ენერგოომბუდსმენს, ან პირდაპირ შეუძლიათ მომართონ სემექს და შესაბამისად ჩვენ ამ დავალიანებებს ჩამოვაწერთ. ბუნებრივია კომპანიები არ გვეთანხმებიან და ამას აფიქსირებენ საჯარო სხდომაზე, მაგრამ ჩვენი დისკრეციული უფლება გახლავთ იმისა, რომ მივიღოთ ამ თვალსაზრისით გადაწყვეტილება. ძალიან მნიშვნელოვანი რამ მინდა გავაცხადო, გიორგი თქვენ ახსენეთ უფლებების დაცვის თვალსაზრისით. უკვე დაინერგა კომერციული მომსახურების ხარისხის მონიტორინგის სისტემა ჩვენთან. კიდევ ახსნი მოსახლეობისთვის მარტივად გასაგები რომ იყოს, თუ თქვათ არის საუბარი აბონენტის რეგისტრაციაზე, მომარაგების აღდგენაზე, ან თუნდაც მრეცხველთან დაკავშირებული სირთულეები არსებობს, ისინი მიმართავენ კომუნალურ საწარმოს და ჩვენ აი ამ განცხადებებს დროის რეალურ რეჟიმში ვხედავთ ჩვენ სისტემაში და ბუნებრივი არის სპეციალური დრო, განსაკუთრებული დრო, რომლის განმავლობაშიც უნდა აღმოიფხვრას ეს პრობლემა, თუ არ არის აღმოფხვრილი, ბუნებრივია ჩვენ გვაქვს ძალიან მკაცრი რეაგირება. ასევე მეორე მნიშვნელოვანი მიმართულება თქვენ გქონდათ საუბარი არაერთხელ გააშუქეთ, ეს არის მისტიური მომხმარებლის პროგრამა. მისტიური მომხმარებლის პროგრამა ჯერჯერობით განხორციელდა თბილისში, თუმცა ჩვენ გავდივართ და მთელ საქართველოს მოვიცავთ. გამოვლინდა ძალიან, ასე ვთქვათ, მკაფიო დარღვევები, რაზეც ჩვენ გქონდა კომუნიკაცია შესაბამისად აი ამ კომუნალურ საწარმოებთან, მივეცით გაფრთხილება, ერთთვიანი ვადა რომ გამოასწორონ და შემდეგ უკვე გავაგრძელებთ ბუნებრივია ამათ თვალსაზრისით. ტენდენციები ჭრილში მინდა რომ ახლა გადავიდე და ორი მიმართულება მაინტერესებს, თუმცა დავიწყებ დავების სანამ სემექთან მივხვალთ იქამდე მოგვარების ტენდენციაზე. დაახლოებით წილობრივად როგორი იყოფა კომპანიების რეაგირება თანხმობაზე და გამოსწორებაზე და შემდეგ უკვე დავების გადანაცვლებაზე, ანუ მათი პოზიციები რამდენად ხშირად დიახ, ჩვენი სტატისტიკის მიხედვით რეკომენდაციების უდიდესი ნაწილი კმაყოფილდება. ეს იმას ნიშნავს, რომ კომპანიები მიჩვეულები არიან, უკვე გვაქვს რაღაც ესეთი პრაქტიკა, რომ ისინი ასრულებენ ამ რეკომენდაციებს, იმიტომ რომ პრაქტიკა უჩვენად, რომ თუ არ შეასრულებენ ამ სახის რეკომენდაციას, რომელზედაც დამცველი ძალიან დასაბუთებულად მიუთითებს, მერე მარეგულირებელი კომისია ყოველთვის იღებს მაინც მოქალაქისთვის სასარგებლო გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ ჩვენი რეკომენდაცია სამართლებრივად არის დასაბუთებული. ამიტომაც დიახ, სტატისტიკის და მიხედვით პროცენტულად რომ ვთქვათ, ჩემი რეკომენდაციების ძალიან დიდი ნაწილი კმაყოფილდება. თუმცა გვაქვს დაახლოებით 20-30%, ალბათ ეს არის მათთვის ძალიან პრინციპული საკითხები, რომელსაც არ აღიარებენ არასოდეს და არ ფიქრობენ, რომ აი ამ ესეთ მედიატორული საქმიანობით გამოსწორდეს ეს ყველაფერი და მე უკვე გადადის ეს ადმინისტრაციულ დავაში. ასე რომ ძალიან კარგია, რომ 2014 წლის შემდეგ აი ამ ჩვენი დაუღალავი მუშაობით, რასაც ქვია, შემივაჩვეთ კომპანიები, რომ რეკომენდაციები უნდა დაკმაყოფილდეს, თუმცა ჩვენც უკვე ვიცით, რომ გრჩება რაღაც კონკრეტული პროცენტული მაჩვენებელი, სადაც ვერ მივახციეთ ამ თანხმობას. ერთი ტენდენცია მინდა, მაშინ თქვენი სტატისტიკიდან ჩვენი მაყურებლისთვისაც გახდეს ცნობილი, რამდენად ხშირად იმეორებთ ერთსა და იმავე რეკომენდაციას ერთ და იგივე კომპანიის მიმართ, ან რამდენად ხშირია გამეორება დარღვევების? ნამდვილად, იმიტომ რომ არის ესეთი გამეორება, რადგანაც ჩვენ ვერ ამოვწურეთ თუნდაც ხანდაზმული დავალიანების თემა. შესაბამისად, ეს არის ის პრობლემა, რომელიც უნდა ინდივიდუალურად ამოვწუროთ. ასე არ ხდება, რომ დიახ, ასე არ ხდება, რომ აი კომპანიამ დაინახა, რომ ეს სისტემაში მას აქვს ეს პრობლემა და თუ მოქალაქე ამაზე არ გამოთქვამს პრეტენზიას ამ საჩივრით არ მოგმართავს, ის ადგება და ბაზიდან ყველას ამოშლის, ყველა ხანდაზმულ დავალიანებას ამოშლის. არა, ყველამ უნდა ინდივიდუალურად მოგმართოს, რომ ჩვენ ინდივიდუალურად გადავუწყვიტოთ, თორე ხა კომპანია თუ ხედავს, რომ აქ მაგალითად ერთ უბანში რამდენიმე მოგმართა და ჩვენ მივმართეთ მათ რეკომენდაციით, თუმცა იმ უბანში კიდევ რჩება ასეთი ხალხი, იმას თავისი ინიციატივით არასდროს არ ამოშლის ბაზიდან როგორც ხანდაზმულ დავალიანებას და აი როგორც გიორგი თქვა, ეცდება ბოლომდე რომ მაინც ამოიღოს ეს თანხები მომხმარებლებისგან. ამიტომაც უნდა ყველა მიაქტიუროს საკუთარ საქმეზე, თავის პირადი აღრიცხვის ბარათები კარგად უნდა გადაამოწმოს და თუ იქ ხედავს რომ რაღაც ისეთი თანხა არის, რომელიც საძველია, უნდა მოგმართოს აუცილებლად. კომპანიებზე მეტად პრობლემას ხედავ მომხმარებლებში და ინფორმაციაში კიდევ ერთხელ გავავრცელებთ, ეხლა BMG-ზე დაიდება
სალომე ვარდიაშვილის და მაია მელიქიძის სრული გზავნილები, რაც ახლა ითქვა. და კონკრეტულად სემეკის წევრმა კიდევ ერთხელ ამ ხანდაზმულობასთან დაკავშირებით გაიკეთა განაცხადი, რომ თუ ამას ვერ მიმართეთ პირდაპირ სემეკს, მიმართეთ ჯერ თუ გნებავთ ქალბატონ სალომე ვარდიაშვილს, რომელიც არის ენერგოომბუდსმენი და დასახელებულია კონკრეტული ვადა. ეს არის 3 წლის წინანდელი თემა, ექვემდებარება ჩამოწერას და ახლა თუ გინდათ რომ თქვენ მანიპულირებდნენ, ის ბიზნესია და მოიქცევა ისე როგორც იქცევა. თუმცა ამისთვის სემეკი არსებობს და არის მასის მაი კომენტარი გინდათ. კი, პატარა კომენტარს გავაკეთებ. კიდე ერთი მიმართულებით, ეს არის ახალი მომხმარებლების მიერთების საკითხი. ესეც ძალიან ხშირად დგება ხოლმე. როდესაც თქვათ ადამიანი აშენებს სახლს, ან კორპუსს, ან ასე შემდეგ და შემდეგ დგება ბუნებრივია მიერთების საკითხი. ამ თვალსაზრისითაც ხდება მიმართვა კომპანიისადმი გარკვეული ვადა არის ამისთვის. ძირითადად კომპანიები არ ყვებან ხოლმე ამ ვადებს. შემდეგ ჩვენი წესებისგან მიხედვით კომპანიამ უნდა გაუნახევროს მის მიერ გადახდილი თანხა მიერთებისთვის. თუ ამ ვადასაც ვერ დაიცავს, შემდეგ უნდა გაანულოს, დაუბრუნოს ეს თანხა და თუ კიდევ არ დაიცავს, მაშინ კომპანიამ უნდა განახორციელოს კომპენსაცია. ანუ იქით გადაუხადას თანხა. და ესაც თუ პატარა თანხები არის განსაკუთრებით იურიდიული პირების შემთხვევაში, თუ ეს კომერციული ხასიათის არის. არიცი, მაგრამ მგონი რაღაცა კარგი შესაძლებლობები ჩნდება. ეს არ ურჩევნია, რა თქმა უნდა, ბიზნესს რომ ვინმე ვადა დაურგოს, იმიტომ რომ მას თავისი ვალდებულებები აქვს, როცა კორპუსი შენდება, ის ჩასაბარებელია თავისი, მაგრამ თუ მაინც ასეთი ზიანი მიადგება მას, რომ ის თავის ვალდებულებას ვერ შეასრულებს, მაშინ ამის საკომპენსაციოდ არსებობს ეს წესი და ეს ყველამ უნდა გამოიყენოს. ეს ორი მიმართულება გასაგები არის, რომ საკმაოდ ხშირი არის და თქვენთვის ტენდენციურად ყველაზე მეტად გამოიკვეთა. მაგრამ მე მაინტერესებს, ანუ ისეთი დარღვევები, რომელიც კონკრეტულ შემთხვევაში კონკრეტულ კომპანიას უკავშირდება, რაც ინდივიდუალური შემთხვევები არის. ასეთ დროს, როდესაც თქვა ერთხელ, ორჯერ, 10ჯერ მიიღებს კომპანია ერთსა და იმავე რეკომენდაციას, ერთი და იგივე საკითხზე მოუწევს, თუნდაც თქვენთვის არ დათანხმება და შემდეგ დავაში ჩაბმა და ამ დავის გახილვის შედეგად მისთვის არასასურველი შედეგის დადგომა, ასეთი შემთხვევები რამდენად ხშირად დგება? იდეაში ალბათ ერთი ტიპის ჩამოწერებია, ერთი ტიპის რეკომენდაცია. ეს მგონია, მე ხას არ შემიხედავ. მასობრივად, თორე არის ძალიან ინდივიდუალურები, ძალიან кейსები იქნება, სალომე, ბუნებრივია, მაგრამ აი, იცით რა ვერ გავიგეთ, აი გუშინ რომ ემზადებოდით ამ თემისთვის, აი ეს რა არის, რომ პროფილი, შინაარსი, რეკომენდაციების რჩება ერთი და იგივე. შარშანის გააკეთეთ მაია 4.5-რის ჩამოწერა, წელს ალბათ ნახევარში ყველა ვარიანტში იქნება. მაგრამ კომპანიები რატო არ იცვლიან დამოკიდებულებას მომხმარებლის მიმართ? მომხმარებელი რატო არ ცდილობს მეტი ინფორმაცია მიიღოს, ან გნებავს თავის უფლებებზე, ან გნებავს ელემენტარულზე, თუ შეიძლება ამაზეც. ჩვენ მაქსიმალურად დავიწყეთ ახლა როგორც მოგახსენეთ იმ ორი პროგრამის ამუშავება და სისტემის ამუშავება. ბუნებრივია ვცდილობთ კომუნიკაცია საზოგადოებასთან და კიდევ დავნერგავთ ძალიან ბევრ ნაბიჯს გადავდგავთ. ამ თვალსაზრისით გქონდა იდეაც რომ ვთქვათ კვირაში ერთხელ კომისიის წევრი ვართ 5 კომისიის წევრი პირადად შეხვდეს მომხმარებელს და უბრალოდ დაელაპარაკოს მათი უფლებების შესახებ. მაქსიმალურად ვებრძვით იმისთვის რომ ჩვენი ცნობადობა, ჩვენი თქმის არ იყოს გიორგი საზოგადოებაში, ასე ვთქვათ, ამაღლდეს და იცოდნენ რომ მათი უფლებების დაცვა შესაძლებელია როგორც ენერგოომბუდსმენის აპარატში, ასევე სემექსში. აქედან გამომდინარე, ცალსახად უნდა აღვნიშნო ის, რომ სალიცენზიო პირობების დარღვევის შემთხვევაში კომპანია ჯარიმდება. შარშან 2017 წელს დაჯარიმდა GVP, ვიტყვით, ანუ ამასაც წელსაც თუ კი შევამჩნიეთ, რომ გამოვლინდება მუდმივ რეჟიმში გარკვეული დარღვევები დადგება დღის წესრიგში დაჯარიმების საკითხი, რაც კომპანიები პრინციპში ძალიან მტკივნეულად აღიქვავენ. თუმცა ჩვენ ამისთვის მზად ვართ. როდესაც თქვენ თქვით, რომ ერთი და იგივე საქმეებთან დაკავშირებით დავამატებთ თუ შეიძლება, გვაქვს ასეთი პრაქტიკა კიდევ, რომ ჩვენ მივმართავთ ხოლმე კომისიას, როდესაც მივმართავთ იქვე ვთხოვთ კომისიას, რომ ჩაწეროს გადაწყვეტილებაში, რომ მსგავსი და ანალოგიური საქმეების კიდევ მასობრივად შემდგომში განხილვის ან არ შესრულების შემთხვევაშიც დაეკისრება ფინანსური სანქცია. კი, გვაქვს ასეთი, შეიძლება რომ დავინახავთ, რომ თემა მასობრივი არის, მაგრამ ერთხელ დაადგენს პრაქტიკას კომისია, მაგრამ მერე კომპანია იმას მაინც არ ემორჩილება, მერე ასეთი სახის ჩანაწერის გაკეთების შესაძლებლობაც აქვს თვითონ მარეგულირებელ კომისიას, რომლის მიღებული გადაწყვეტილება უკვე შესასრულებლად სავარაუდოა. 2014 წლიდან დღემდე პროგრესი მინდა რომ შევაფასოთ, რამდენად იყო ამ ყველაფრის ეფექტი, აი
მასშტაბები რიცხვებში როგორია? მასშტაბები რიცხვებში არის 5-ჯერ, 6-ჯერ, 7-ჯერ მეტი, იმიტომ რომ გაზრდილი, რა თქმა უნდა, 2014 წელს მარტო ჩვენთან ენერგოომბუდსმენის სამსახურში 2013 წლისთვის მხოლოდ იყო 600 განცხადება. მე რომ მივედი და დავინტერესდი სტატისტიკით და ჩვენ 2014 წლის მაისიდან შევუდექით მუშაობას და უკვე 2014 წლის ბოლოს გვქონდა 2500-მდე განცხადება. ანუ ძალიან ბევრი ვიმუშავეთ იმისთვის, რომ რაც მე შეიძლება მეტი მომხმარებლისთვის ყოფილიყავით ხელმისაწვდომი და ცნობადი. და ჩვენ გარდა ამისა უკვე გეგმავთ ერთობლივ რეგიონულ გასვლებს, ანუ ენერგოომბუდსმენის სამსახური და პლუს კომისიის წევრი უკვე რეგიონებში, იმიტომ რომ ვფიქრობთ, რომ თბილისში 100 ისე ინფორმაცია უფრო კარგად ვრცელდება, ვიდრე ეს რეგიონებისთვის ხდება. 9 იანვარს ჩვენი ეთერში არ ყოფნის გამო რა გამორჩა საქმიან მაყურებელს? ნეონთან დაკავშირებით მინდა კითხო, რომ საქმის კურსში მეც არ ვიყავი, ბოდიში ვიხდი და აგერ თავად ენერგოომბუდსმენის ამომე ვარდიაშვილი გაგვასწრა სამსახურს. დიახ, დიდი მადლობა. 9 იანვარი 2018 წლის 9 იანვარი მნიშვნელოვანი თარიღია ჩვენი სამსახურისთვის, იმიტომ რომ საერთაშორისო ორგანიზაციის ენერგოომბუდსმენების ქსელის წევრი გავხდით. ეს თან საგამონაკლისო შემთხვევა გახლდათ, ვინაიდან ამ ორგანიზაციაში გაწევრიანება დამოკიდებულია თვითონ ქვეყნის ევროკავშირის წევრობაზე. აქ არიან ისეთი წამყვანი ქვეყნები, როგორიც არის ბრიტანეთი, ესპანეთი, იტალია, საფრანგეთი, ბელგია, შოტლანდია, ირლანდია და კიდევ წამყვანი ევროპული ქვეყნები. ეს ორგანიზაცია აერთიანებს ეროვნულ ენერგოომბუდსმენებს აი ამ ქვეყნებიდან და აქ ხდება ძირითადი ამ საქმიანობის მათი საქმიანობის პრინციპი და მიზანი არის ის, რომ რაც შეიძლება შეიქმნას მომხმარებელთა უფლებების, ენერგეტიკის მომხმარებელთა უფლებების დაცულობის მაღალი სტანდარტი და მუშავდება მთელი რიგი დოკუმენტები, პრაქტიკა, მიდის მსჯელობა ყველაზე პრობლემურ საკითხებზე და ჩვენთვის დაუშვეს გამონაკლისი და შეიტანეს წესდებაში ცვლილება, რომ საქართველოს შეუძლია გახდეს წევრი იმის მიუხედავად არის თუ არა ის ევროკავშირის წევრი და ჩვენ ეს შევძელით და დავანახეთ, რომ ვართ ღირსეული, ასე ვთქვათ, სამსახური და აი ამ ოჯახის ღირსეული წევრები გავხდით. სიახლებია სემექშიც, ნუ დავით ნარმენიას ფონზე მაიამელიქის ნამდვილად აღარ არის უკვე სემექის ახალი წევრი. არმანიამ ამ ნაწილში აჯობა ნამდვილად, მაგრამ ვიცი რომ ბევრი სიახლე აქვს და ნაწილს მოასწრებს და დღეს დაანონსებს. ერთი რაც ვიცი, საკმაოდ აგრესიული კარგი გაგებით იქნება კომუნიკაცია საზოგადოებასთან ენერგეტიკის მარეგულირებელი კომისიის. ჩვენ მას არასდროს არ ურჩივით, იმიტომ რომ მუდმივად გვაქვს კავშირი, მაგრამ ბევრ სხვა სიახლეებთან ერთად ვიცი რომ ეს ერთ-ერთი პრიორიტეტია 2018 წელს. ნამდვილად ჩვენ აგრესიულ პოლიტიკას ვაპირებთ, რომ განვახორციელოთ და პრინციპში ეს პროცესი 2017 წლიდან განსაკუთრებით გამძაფრდა. მომავალ წლებშიც და წლევანდელი წელი იქნება გარდამტეხი კომუნიკაციის თვალსაზრისით საზოგადოებასთან, მათი უფლებების დაცვის ჭრილში. ბუნებრივია ამის შესახებ კომპანიებიც არიან ინფორმირებულნი და დავასახელებ ასევე კომპანიას, მაგალითად ენერგოპრო ჯორჯია უკვე ამ კომპანიამ მაქსიმალურად შეამცირა დავების რაოდენობა, ანუ ადგილზევე წყვეტს, რასაც ვერ ვიტყვი თქვა დანარჩენ სხვა კომპანიებზე, მაგრამ ისინი ეჩვევიან ამ პრაქტიკას და ეს ძალიან კარგია და წინ გადადგმული ნაბიჯია. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენი კომისიის ერთ-ერთი წევრი გიორგი ფანგანი გახდა ECRB-ის პრეზიდენტი, ასევე კი ბატონო, ამასთანავე ერას წევრები გახლავთ, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. მაქსიმალურად კომუნიკაციობთ ევრო სტრუქტურებთან, ზუსტად იმ მიზეზით, რომ ყველა ის სტანდარტი, რომელიც არის დანერგილი საერთაშორისო თვალსაზრისით და განსაკუთრებით ევროპულ ქვეყნებში, როგორც ასევე სალომემაც აღნიშნა, დავნერგოთ ჩვენს ქვეყანაში და მაქსიმალურად პროგრესულები ვიყოთ. ამაში გვჭირდება ბუნებრივია თქვენი მხარდაჭერა, რომ საზოგადოებამდე მივიტანოთ ჩვენი მესიჯები. ეს პლატფორმა არის იმისთვის შექმნილი, რომ თქვენ სემეკმა მაიამელიქიძეს მადლობა სემეკის წევრს, მადლობა სალომე ვარდიაშვილს, ენერგოომბუდსმენს ყოველთვის ეფექტურად გამოიყენოთ. ძირითად ბენეფიციარებთან საურთიერთობოდ იქნებიან ეს კომპანიები თუ მომხმარებლები რიგით. უმეტესი მადლობა დღეს მობრძანებისთვის და ბევრი საინტერესო. მადლობა იმისათვის, რომ მუდმივ რეჟიმში ხართ ჩვენი მომწოვებები დამხმარე ძალა. მადლობა სტუმრობისათვის. ჩვენ მოკლე სიუჟეტი გველოდება. წინ გიგანტური კომპანიები იცვლიან ხშირად შენობებს, ოღონდ ამ შემთხვევაში მიერთებასთან დაკავშირებით არ ვისაუბროთ კონკრეტულ ქსელებზე. რა მიზეზებით ხდება ცვლილებები მსოფლიოს წამყვან კორპორაციებში და როგორია 21 საუკუნის სტანდარტები და თანამედროვე გამოწვევები. როგორ გარემოში უწევთ მუშაობა დღეს ტექნოლოგიურ თუ სახელმწიფო დაწესებულებებს და მათი საომავლო გეგმები როგორ გამოიყურება მარიამ ადამიანის მიერ მომზადებული სიუჟეტი ვნახოთ.
ჯერ კიდევ 2 წლის წინ ტრენდული ტანისამოსის რითეილერმა ნიუ ლუკმა გრანდიოზული გადასვლის შესახებ დაანონსა და შტაბ-ბინა ლონდონის King Cross-ში გადაიტანა. უკვე მიმდინარე წლის დასაწყისიდან კი ვრცელდება ხმები, რომ ამავე ოფისში მალევე ინტერნეტ გიგანტი Google განთავსდება. შენობას, სადაც 7000 ადამიანი ეტევა უზარმაზარ ლონდონურ შტაბ-ბინას უწოდებენ. გადასვლის საკითხზე სამუშაოები უკვე დაწყებულია და შენობის გაფორმებით ოლიმპიური სტადიონის დიზაინერები დაკავდნენ. ეს პროექტი კი ამერიკულ Google სამუშაო ადგილების გაზრდაში დაეხმარება, ამიტომაც დიდი ბრიტანეთი კორპორაციას უდიდეს ნდობას უცხადებს და ხელშეწყობას პირდება. მსგავსად Google-ის შენობის ცვლილების შესახებ დაანონსა გაერთიანებულ სამეფოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩომეც, რომელიც ლონდონში მდებარე ტემზეს ნაპირზე მდებარე ახალ 12 სართულიან შენობას იკავებს და ყველაზე ძვირადღირებულ ნაგებობად არის შეფასებული მსოფლიოში. თუმცა ყოფილი ელჩის რობერტა ტატლას თქმით, ეს პროექტი უკვე აღარ პასუხობს თანამედროვე მოთხოვნებს, ამიტომაც ახალი ლოკაციის ძებნა დაიწყეს. კრიტიკოსების აზრით, შენობა გარედან შუა საუკუნეების ციხესიმაგრეს გავს, შიგნიდან კი თანამედროვე ხელოვნების გალერეას. ხოლო მას შემდეგ, რაც საელჩო ადგილმდებარეობა შეიცვლის, მის ადგილას სავარაუდოდ ლუქს კლასის სასტუმრო აშენდება. კიდევ ერთი ინტერნეტ გიგანტი, რომელსაც ოფისის შეცვლა სურს Facebook-ია, რომელმაც ამის შესახებ ჯერ კიდევ გასულ წელს დაანონსა. ადგილმდებარეობა ისევ კანადის ვანკუვერი რჩება, თუმცა იცვლება ქუჩა, რომელიც მდებარეობს ქალაქის ყველაზე საქმიან ნაწილში. სწორედ აქ გადმოინაცვლებს სავარაუდოდ უახლოეს მომავალში კომპანია Amazon-იც. ჩამონათვალში მოხვდა Apple-იც, თუმცა კომპანიამ სამუშაო შენობა გასულ წელს შეიცვალა, ანუ მას შემდეგ, რაც კამპუსის მშენებლობა დასრულდა, რომელიც რეალურად Steve Jobs-ის იდეა იყო. Apple პარკის ტერიტორია 71 ჰექტარზეა გადაჭიმული და დაახლოებით 12000 ადამიანზეა გათვლილი. თავად შენობა კი როგორც არქიტექტურული თვალსაზრისით, ასევე დიზაინითა და ტექნოლოგიური მოწყობით ერთ-ერთ ყველაზე ძვირადღირებულ და უნიკალურ ნაგებობად სახელდება. სანამ სტუმარს წარვადგენ, ერთი საინტერესო ამბავი და ჩვენს მაყურებელს გავუზიაროთ. ჩვენმა ყოფილმა შინაგან საქმეთა მინისტრმა კრიპტოვალუტაში ფული წარმატებულად დააბანდა. გიორგი მღებრიშვილის ახალი დეკლარაციით, რომელიც 29 იანვრით თარიღდება, ირკვევა, რომ 12 ბიტკოინის მფლობელია, კარგად მოუფიქრებია, რომელიც გასულ წელს რაღაც $10,440 შეუძენია. 2018 წლის 1 თებერვლის კურსით კი მისი მფლობელობაში არსებული კრიპტოვალუტის ღირებულება 11 ჯერ არის გაზრდილი და $114,798 აღემატება. და ეს იმის გათვალისწინებით, რომ დეკლარაციის შევსების დრო პრინციპში ცოტა დაგვიანებით იყო, მაგრამ დეკემბერში რამდენი იქნებოდა 12 ბიტკოინი. ამაზე თქვენთვის მომინდია მარტივი არითმეტიკა. ამასობაში ჩვენ სტუმარს უნდა უმასპინძლოთ. არ ფლობს დარწმუნებული ვარ გიორგი მღებრიშვილი ქართულ კრიპტოვალუტას, დარწმუნებული ვარ იმაშიც, რომ დაინტერესებს ეს საკითხიც. ვახტანგ გოგოხიას ოქროს აწმისის დამფუძნებელს მასპინძლობ საქმიან დილაში. მოგესალმებით ვახტანგ. მადლობა სტუმრობისათვის კიდევ ერთხელ. ისე როგორ არ აინტერესებთ ქართულ მინისტრებს, ყოფილ მინისტრებს ოქროს აწმისი ვერ გავიქე. ჯერ არ მომმართიათ, მაგრამ ალბათ მოვაიგდროთ. მაგრამ გავიდე სამი თვე ჩვენი ბოლო შეხვედრიდან, ცოტა მეტი. და მე ვიცი რომ ძალიან ბევრმა მოგმართა თქვენ და ვიცი გარკვეული წარმატებები რომელიც ოქროს საწმისმა გაიარა ადგილობრივ თუ საერთაშორისო ბაზრებზე. ძალიან მოკლედ მინდა ვახტანგ მოგვიყვე ამ პერიოდის შესახებ და რა ეტაპზეა ახლა კომპანია. კი, ანუ თითქმის რამოდენიმე თვეა მასმედიაში არ გამოსულვართ და სიახლეებზე მადლობა რომ მოგზავნეთ. თქვენ მოწევაზე, რა თქმა უნდა სიამოვნებით დავხდი. ჩვენ მქონდა გეგმაში რომ თებერვალში გაგვეშვა პირველი დატა ცენტრი თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში, მაგრამ ეს მოახერხეთ უფრო ადრე. დეკემბერში გავუშვით, ეხლა თებერვალში ვაპირებთ პირველი მეგავატის შევსებას. და გვაქვს კიდევ დარეზერვებული გარკვეული მოცულობა, რომელსაც დავამატებთ. თბილისის თავისუფალ ეკონომიკურ ზონაში ხარ? არა, ქუთაისის ზონაში, დიახ. ასევე გვაქვს მომაპარაკება ჩინელი ინვესტორებთან, რომლებიც ახლა ბოლო ერთი თვე არის რაღაც გრანდიოზული ინტერესი აქვთ, განსაკუთრებით საქართველოს მიმართ და აპირებენ გარკვეული ინვესტიციების განხორციელებას. ნუ ახლა ჯერ მოლაპარაკების რეჟიმში ვართ. იმიტომ რომ ჩინეთში გარკვეული შეზღუდვები შემოდის და ჯერ
კანონმდებლობით არ შემოუგიათ, თუმცა იქაურ ინვესტორებს ეს საფრთხე და შიში აქვთ და ალტერნატიულ ადგილებს ეძებენ ფულის დასაბანდებლად. ასევე ჩვენს გარდა კიდე რამოდენიმე კომპანია არის დაახლოებით, იგივე მიმართულებით, ვინც მუშაობს საქართველოში, თუმცა ჩვენ ვიყავით, ვინც შარშან ICO-ზე გავიდა და ამ კუთხით მოიზიდა სახსრები პირველი ვიყავით. პოტენციურ ჩინელ ინვესტორებთან დაკავშირებით გასაგებია, რომ კონკრეტული მოლაპარაკების პირობები არ შეგიძლიათ გაგვისაჯარავთ, მაგრამ თუ შეგიძლიათ თავად კომპანიების შესახებ გითხრათ რამე, აქამდე სხვა ქვეყნებთან თუ ქონიათ მათ რაიმე სახის მოლაპარაკება, ან რამე მსგავსი დეტალი მაინც გაგვიზიაროთ. ერთ-ერთი არის venture capital-ის, ანუ საინვესტიციო ფონდი, რომელსაც დაახლოებით 2 მილიარდის აქტივები აქვს. სახელს ჯერჯერობით არ დავასახელებ, იმიტომ რომ თებერვლის მეორე ნახევარში აპირებენ ჩამოსვლას და გვექნება პირველი შეხვედრა საქართველოში მათთან. და მაგის მერე შემეძლება უკვე რაღაცა დეტალების თქვა. წარმატებულ შედეგებსაც გაგვიზიარებთ ამასთან დაკავშირებით. რა სიახლეები არის კიდევ თებერვლისათვის დაგეგმილი თქვენი მხრიდან უკვე გარდა თქვათ ინვესტორებთან ურთიერთობისა, მათ რა სიახლეებს შესთავაზებთ უკვე მომზადებულს, რაც მათთვის შეიძლება საინტერესო იყოს? ზოგადად, კრიპტოვალუტაშიც გარკვეული სეზონურობა არსებობს. ეხლა მოდის ჩინური ახალი წელი, იანვარი და თებერვალი მეტნაკლებად ასე ვთქვათ, მკვდარი და ცუდი სეზონია. კრიპტოვალუტებში. ეს პანიკის საპასუხოდ ვინც განსაკუთრებით აგრესიული გახდა ამ ბოლო პერიოდში ბაზარზე წევის შედეგად კრიპტოვალუტების მიმართ. ეს არის არგუმენტი თქვენი მხრიდან. ვოლატილობა კრიპტოვალუტებს რო ახასიათებდა, მე მგონი ძალიან დილეტანტი უნდა იყო, ვინც თუ მაშინ არ უნდა შეხვიდეთ. მე მგონი იცი როგორ დაიწყო, რაღაცა პერიოდის განმავლობაში გაერკვა საზოგადოების რაღაცა დიდი ნაწილი და უცებ იმას დამთხო ფასის ცვლილება და შესაბამისად ამან გამოიწვია სტრაფი რეაქცია, რომ ეს საჭე გვაყოფინეს თავი. წარმოუდგენელია ვახტანგ ნებისმიერ აი ბოლო ბიჟზე, სადაც ფეხბურთზე და ან პოლიტიკაზე, ფეხბურთზე აღარ არის ალაპარაკო სამწუხაროდ და იმიტომ პოლიტიკაზე მიდიოდ, იქაც კი ბიტკოინებზე ლაპარაკობენ. კი, ანუ აჟიოტაჟი არის ეს მსოფლიოში და საქართველოში განსაკუთრებით. იმიტომ რომ რაღაცა ეგრე მოხდა, რომ ეპიცენტრში ვარ და ინტერესიც არის ქართული ხალხის მიერ ამ სიახლეებზე და კრიპტოვალუტებზე ზოგადად. რა თქმა უნდა, ეხლა ვიღაცა ვინც შევიდა ამ ბიზნესში ძალიან მაღალ ფასზე და მე ერთ თვეში დაინახა ესეთი ვარნა, გული შეიძლება აუცრუდეს. მაგრამ ეს ემოციური ფონია. ეხლა რო შევადაროთ შარშანდელ წელს, სადაც 10ჯერ გაიზარდა ფასი, იქ სიტყვაზე 50%-იანი ვარდნა არ არის ისეთი კატასტროფული და ინვესტორს უნდა გქონდეს გარკვეული მოლოდინები უფრო გრძელ ვადაზე. სულ ადარებ იმ პერიოდს, როცა ჩვენი საქმიანი დილა დავიწყეთ. $410 იყო, იმიტომ რომ ჩვენ ვიყავით პრინციპში პირველები, ვინც მედია მოწამვლა გავაკეთეთ საზოგადოების კრიპტოვალუტებით. ეს იყო შენ ხარ ჩემი ბატონი 2016 წლის სექტემბერი. 2016 წლის არა? ზაფხული. ივლისი თუ აგვისტო. ჩვენ იმ პერიოდში ვიმუშავეთ. 400-ის ფარგლებში იყო და დავიწყეთ, აი როგორც რა ვიცი, ფუნტი დოლარის წყულს ვაცხადებთ ისე. ეხლა აქ ძალიან ბევრი ესეთი ნიანგის რემლებით ღვარღვარებს ჩვენთანაც რომ ეს შანსი ხელიდან არის გაშვებული. კარგით, მე ისევ მინდა ინვესტორებს დავუბრუნდე, რაღაცნაირად ვცდილობ, რომ დამატებით ინფორმაცია მივიღო. თქვენთვის რამდენად გადამწყვეტი მნიშვნელობის იქნება, როცა ასეთი მასშტაბის საინვესტიციო შესაძლებლობასთან გაქვთ რამდენიმე ნაბიჯი დარჩენილი. ანუ ამით რა შეემატება ოქროს საწმის, რა შეიძლება რომ თქვენ 2018 წლის ბოლო შეჯამებისას გეგმის შესრულებად გითხრათ. კი ბატონო, ანუ ჩვენ მქონდა დაახლოებით 3 წლიანი გეგმა, სადაც ვაპირებდით ეტაპობრივად 20 მეგავატამდე ასვლას. ეს დაახლოებით $40 მილიონი ინვესტიცია და ვფიქრობ, იმ ტემპების გათვალისწინებით როგორც მივდივართ, ვფიქრობ, რომ შევასრულებთ. გეგმა გადახედოთ და კი, არა, გეგმას მივახცევთ როგორც მინიმუმ. ეხლა კონკრეტულად გარდა იმ ჩინელი საინვესტიციო ჯგუფისა, რომელსაც თქვი, ასევე არიან სხვაებიც დაინტერესებული. გვაქვს მაგალითად ერთ-ერთთან მოლაპარაკება, მოცულობები რო ვთქვა დაახლოებითი არის 5-7 მილიონი დოლარის ინვესტიციაზე ერთ-ერთთან საუბარი. და კიდე გვაქვს ქართველებთანაც გვაქვს საუბარი, მაგრამ
ჯერჯერობით, ანუ სანამ არ დასრულდება, ანუ გარკვეულ ფორმას არ მიიღებს ეს ქართული კომპანია თუ კი, ქართული საინვესტიციო ჯგუფია. თან საინტერესოა. ჩაერთო საინტერესოა ბოლომდე. ასე რომ გეგმები განხორციელებადია ყველაფერი ოქროსაწმისისთვის. კი. წარმატებები და შეგვატყობინეთ ყველაფერი. აუცილებლად. როგორც ელექტროენერგია სჭირდება ოქროსაწმის და ნებისმიერ კრიპტოვალუტას, ისევე სჭირდება საინფორმაციო უზრუნველყოფა. მე და შენ ბევრჯერ გვისაუბრე ამაზე. ინდოდა რაღაცის თქვა. ხო, ანუ მარტი იქნება ძალიან საინტერესო თვე, მე მგონია და ბევრი სიახლე იქნება როგორც ჩვენი მხრიდან, ასევე ზოგადად ამ სექტორში. ამიტომ დაველოდოთ აი ამ პერიოდს. მარტის პერიოდს, ხო? ახლა წლები რო გადაივლის. ჩინურიც. ჩინურიც. აკაოც. ოკეი, კარგი. ვახტანგ გოგუხიას მადლობა დიდი ოქროსაწმისის დამფუძნებელს. ჩვენ აუცილებლად მივადევნებთ თვალყურს პირველი ქართული კრიპტოვალუტის განვითარებას, როგორ მიდის ეს ამბები და ალბათ როგორც ვახტანგ მობძანა მარტის თვეში უფრო მოუბრუნდებით განახლებული სიახლეებით, მით უმეტეს აგერ თებერვალში დიდი მასპინძლობა აქვს გამართული ერის ინვესტორების ჩამოსვლას. დავასრულოთ ამით საქმიანი დილა. ჩვენ ორშაბათს შევხვდებით ერთმანეთს ამ შემადგენლობით. მანამდე გელით სუპერ საინტერესო ქალების ნარატივი გვანცალაღიძესთან ერთად. ახალი ლოკაციიდან? ხო, ლოკაცია ახალია, სასტუმრო ვინოტელი, მართალია, მადლობა ანა შეხსენებისთვის. და დღეს ცხადი ანალიტიკის დროა, რომლის ანონსითაც ასევე დათქმებით ახლა, დაელოდეთ ელენე კვანჭილაშვილს ძალიან საინტერესო ექსკლუზივებით. დროებით.